დღეს ჩვენთან საჯარო ლექციის სერიის ფარგლებში რა ჩვენთან ჩვენობს ლუდის უნივერსიტეტის პროფესორი ბარტოლი ზაოკაია, რომელიც უკვე 12 წელია თუ არ ვცდები და უფრო მეტი ხანი 22 წელიწადია ლუდის უნივერსიტეტში მოღვაწეობს. ის ამჟამად არის ღეროვანი უჯრედული ცენტრის დირექტორი და დღეს ჩუბურთება ძალიან საინტერესო ლექცია ღეროვანი უჯრედებისა და რეპროგრამირების საკითხზე. თემას მე უნდა მთხოვ ბატონ ზაალს. დიდი მადლობა. გვაძლევთ მოგზაურობისათვის და ვადლობთ, რომ მომეწა საშუალება თქვენ წინაშე წარდგენილიყავით ამ თემაზე, ამ ლექციით. მე ესე წარმოვიდგენია ჩვენი დღევანდელი ლექცია, რომ ზოგადად შევეცდებით ვისაუბროთ ღეროვან უჯრედებზე. ეს ისეთი ტერმინია, რომელიც უკვე პრაქტიკულად ყოველდღიურობაში მოიპოვა თავისი ადგილი, მაგრამ ხშირ შემთხვევაში ალბათ ბოლომდე არ აგვაქვს მათ ცნობიერებული, როცა ღეროვან უჯრედს ვამბობთ, რასთან აგვაქვს საქმე. უფრო მეტიც, შარშანდელი 2012 წლის ნობელის პრემია მედიცინაში და ფიზიოლოგიაში სწორედ ღეროვან უჯრედებთან მიმართებაში და რეპროგრამირებასთან მიმართებაში იქნა მიცემული ნობელის კომიტეტის მიერ და ამდენად მიფიქრე საინტერესო იქნებოდა თქვენთვის ამ საკითხებზე, რომ გვესაუბრა. და კიდევ ერთი, მე უშუალოდ მუშაობ ღეროვან უჯრედების ცენტრში, აი სწორედ აი გოტოზე წარმოდგენილი არის, ეს არის ჩვენი ცენტრი, აი ეს არის ხიდი, რომელიც აკავშირებს აი აქ დიდ რეგიონალურ ჰოსპიტალს და სწორედ ეს ხიდი ერთგვარი სიმბოლურია, რადგანაც ღეროვანი უჯრედები, რასაც ჩვენ აქ ვსწავლობთ, სწორედ შეისწავლება იმ კუთხით, რომ ეს უჯრედები დაინერგოს და მათ გამოყენება ჰპოვონ მედიცინაში და სწორედ დღეს ამაზეც შევაჩერებთ თქვენს ყურადღებას და მოგიხვებით თუ რა გზებია და რა პერსპექტივებია იმისა, რომ ღეროვანი უჯრედები, რომელიც ესე ფართოდ შეისწავლება დღეს მეცნიერების მიერ, გამოყენებული იქნას მედიცინის სხვადასხვა დარგებში. დავიწყოთ ყველაფერი საიდანაც იწყება, ანუ განაყოფიერები. ეს არის ის ციკლი, რომლის დროსაც ხდება ცოცხალი უზრუნწოვრების წარმოქმნა. კერძოდ კვერცხუჯრედი და ხდება კვერცხუჯრედის შერწყმა სპერმატოზოიდთან. ანუ განაყოფიერებული ზიგოტა არის დასაბამი ცხოვრებისა და ძირითადად ჩვენ დღეს ადამიანებზე ან ვითარდება, ან ხერხემლიანებზე მოხდება ლაპარაკი. მას შემდეგ რაც მოხდება შერწყმა და ნახევარი გენეტიკური ინფორმაციის წამოვა ერთი მშობლიდან, მეორე ნახევარი მეორე მშობლიდან, იწყება განვითარება, ემბრიონული განვითარება და განვითარების გარკვეულ სტადიაზე დაახლოებით 5 დღის შემდეგ ამ შერწყმიდან ჩამოყალიბდება ეგრეთ წოდებული ბლასტოცისტი და ამ სტადიამდე ყველა ეს უჯრედი, ეს დაყოფა სიმეტრიულად ხდება, ყველა უჯრედი მსგავსია, მაგრამ აი ამ სტადიაზე უკვე შეიქმნება გარკვეული პოლარიზაცია, ანუ გარკვეული გროვა უჯრედებისა იქნება განსხვავებული და ამ უჯრედების მასას ჩვენ უწოდებთ შიდა უჯრედულ მასას. და ზუსტად აი ეს არის ის უჯრედები, გროვა უჯრედებისა, რომლებიც წარმოადგენს ემბრიონულ ღეროვან უჯრედებს. ეს უჯრედები დასაბამს აძლევს შესაბამისად პლურიპოტენტურია, ანუ მათ შესწევთ უნარი ჩვენს ორგანიზმში არსებული ყველა ტიპის სპეციალიზირებული უჯრედის წარმოქმნის. კუნთი იქნება ეს, თირკმლის უჯრედი იქნება, ძვლის თუ თმის, არა აქ მშობა, ყველა ტიპის უჯრედი წარმოიქმნება ემბრიონული ღეროვანი უჯრედიდან. ანუ ის არის პლურიპოტენტური, ყოვლის შემძლეთ ესე ვთქვა. მაგრამ რეალურად ეს უჯრედი ასეთი პოტენცია კი აქვს, მაგრამ აქვს ძალიან მარტივი ფუნქციები, როგორც ღეროვან უჯრედს. ეს არის პირველ რიგში თვითგანახლების უნარი, ანუ სიმეტრიულად შუაზე გაყოფის გზით მას შესწევს უნარი თავისივე მსგავსი წარმოქმნას და მეორე თვისება, რაც ყველა ღეროვან უჯრედს აერთიანებს, ეს არის, რომ მათ შეეცვლათ პოტენცია სპეციალიზირებული უჯრედის შექმნა, ანუ ის უჯრედი, რომელიც გარკვეულ ფუნქციას ასრულებს. თავისთავად ღეროვანი უჯრედი არანაირ ფუნქციას არ ასრულებს, ის რეზერვუარია, მარაგია, ესე ვთქვა, ყველა სხვა ტიპის უჯრედებისა, მაგრამ მას აქვს პოტენცია, უნარი შექმნა სპეციალიზირებული ფუნქციის მატარებელი უჯრედები.
აი ეს ორი თვისება თვითგანახლება და სპეციალიზებული უჯრედების წარმოქმნის უნარი არის ორი ძირითადი მახასიათებელი კრიტერიუმი ეროვანი უჯრედების. მას შემდეგ რა ჩვენ გამოყოფთ ამ ეს ფიზიკურად შეგვიძლია ავიღოთ ბლასტოციტი და ამ ბლასტოციტიდან ამოვიღოთ ეს პლურიპოტენტური ეროვანი უჯრედები. და შეგვიძლია ეს მოვათავსოთ ეს უჯრედები საკვე ბარეზე, ფინჯანში, ხელოვნურ კულტურის პირობებში და მივცეთ ნუ გარკვეული პროცედურები, ახლა ამ პროცედურებში ნუ ჩავკმავდებით, მაგრამ საბოლოო ჯამში ჩვენ შეგვიძლია კულტურაში მივიღოთ ეს უჯრედები, რომლებსაც აქვთ აი ეს ორი თვისება, შენარჩუნებული კულტურის პირობებში თვითგანახლების და პლურიპოტენტულობის. თვითგანახლება რითიც არის მნიშვნელოვანი, როცა კულტურასთან აქვს საქმე, ჩვენ გვინდა რომ გავამრავლოთ ეს ბევრი უჯრედები მივიღოთ. თუ არ აქვს უჯრედები თვითგანახლების უნარი, მაშინ ჩვენ შეზღუდული ვიქნებით რაოდენობაში. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ პრაქტიკულად ვეროვან უჯრედებს ლიმიტი არ აქვს. რაც უფრო შორს მიდის განვითარებაში, მათ უჯრედის ზოგადად დაყოფის უნარი მცირდება, მაგრამ ვეროვანი უჯრედები ითვლება, რომ არ არის შეზღუდული დაყოფის თვალსაზრისით. შემდეგ უკვე აი ამ თემში კულტურაში მიღებული ეროვანი უჯრედებიდან სხვადასხვა ზემოქმედებით, სხვადასხვა ესე ვთქვა, ოქმის გამოყენებით, სხვადასხვა ფაქტორების დამატებით ჩვენ შეგვიძლია კულტურაშივე მივიღოთ უკვე სპეციალიზირებული უჯრედები, ანუ გამოვავლინოთ ამ უჯრედების პოტენცია. ხელი შეუწყოთ სხვადასხვა ფაქტორები და მივიღოთ პანკრეასის ბეტა უჯრედები, რომლებიც ინსულინს წარმოქმნიან, ან ძვლის უჯრედები, ხრტილოვანი უჯრედები, ტვინის უჯრედები და ამაზე ბევრი გვექნება დღეს საუბარი. და აქ შევხედავთ ფეცკა გულის მიოკარდიუმის უჯრედებს. აი ეს არის კულტურაში თეფში და ეს თვისება რომ ავტომატურად შეიკუმჩოს თეფში შესაძლებელია განახორციელოს ამ ეროვან უჯრედებს. ჩვენ დღეს ბევრს ვილაპარაკებ ნერვულ ეროვან უჯრედებს. ნერვული ეროვან უჯრედები ეს უკვე სპეციალიზირებული უჯრედია. ყველა ქსოვილს აქვს თავისი უფრო შეზღუდული უნარის მქონე ეროვანი უჯრედები. მათ შორის ნერვულ ეროვან უჯრედებსაც, რომლებიც წარმოიქმნება გამოიყოფა ნერვულ სისტემაში, ან შეცვლეთ უნარი ნერვული სისტემის უჯრედების წარმოქმნა. და მათი პლურიპოტენტულობა აქ უკვე დაქვეითებულია მულტიპოტენციურობამდე, რაც გამოიხატება იმაში, რომ ამ უჯრედებს ნერვულ სისტემაში რა უჯრედებიცა, აი უჯრედების შექმნა შეუძლია. თუკი პლურიპოტენტული შეიძლება ნებისმიერი მთელს ორგანიზმში ყოფი უჯრედები, ამ შემთხვევაში ნერვულ ეროვან უჯრედებს, მხოლოდ ნერვულ სისტემაში რა უჯრედებიც არის, მათი წარმოქმნის და მათი შექმნის უნარი აქვს. და ეს უჯრედები თქვენ იცით, ეს არის ნეირონები, ასტროციტები და ოლიგოდენდროციტები. ეს სამი ძირითადი ტიპი უჯრედებისა, რაც ქმნის ჩვენს ცენტრალურ და პერიფერულ ნერვულ სისტემას. როგორც თქვით, შესაძლებელია, როდესაც ხდება უჯრედის წარმოქმნა განაყოფიერების გზით, ინფორმაცია, ანუ გენეტიკური ინფორმაცია მოდის ორივე მშობლებიდან და იქნება პლურიპოტენტული ეროვანი უჯრედები. ეხლა რა გზები არის, რომ თქვათ აი ამ პლურიპოტენტულობის ფარგლებში მოხდეს სომატო, როდესაც სომატო უჯრედებს ვახსენებთ, ეს ის უჯრედებია, რომელიც უკვე ზრდასრულია და სპეციალიზირებულია, რომლებსაც აღარ შეეცვლება პრაქტიკულად დაყოფის უნარი და რომელსაც კონკრეტული ფუნქციის განხორციელება ევალებათ. მაგალითად, კუნთის უჯრედი, რომელიც კუნთებში არის და მათი ფუნქცია შეკუმშვა, ხო? ან ნერვული უჯრედი, რომელიც ნერვულ სისტემაშია, ტვინშია და მისი ფუნქცია იმპულსების მიღება და გატარება, ხო? და გადაცემა იმპულსების. ანუ სომატური უჯრედებიდან რამდენად შესაძლებელია მივიღოთ პლურიპოტენტული უჯრედები, იმიტომ რომ ჩვენ ვთქვით, რომ ხოლმე განაყოფიერების დროს და ემბრიონული ეროვანი უჯრედების დროს მიიღება პლურიპოტენტულობა, ხო? ანუ პლურიპოტენტულობა რას ნიშნავს? რომ გარკვეული გენეტიკური ინფორმაციის გადაცემა მოხდეს. შესაძლებელია სხვადასხვა გზებით მივიღოთ პლურიპოტენტული ეროვანი უჯრედი. ერთი იქნება თუ მოახდენთ ბირთვულ გადაცემას. ანუ ერთი კვერცხუჯრედიდან ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ ბირთვი და ჩავდოთ სხვა სომატური უჯრედის ბირთვი, ანუ მთლიანად, ამას ცოტა მოგვიანებით დეტალურად მოვიყვებით, მთლიანად შევცვალოთ და მივიღოთ იდენტური კლონი ამ უჯრედისა, ოღონდ კვერცხუჯრედი თვითონ მატარებელი იქნება სხვა. ასევე შესაძლებელია, რომ ორი უჯრედს თუ შევაერთებთ, თუ მოხდება მათი შერწყმა სომატური უჯრედის და ემბრიონული ღეროვანი უჯრედის, შესაძლებელია ასევე მივიღოთ პლურიპოტენტური ღეროვანი უჯრედი.
უჯრედის კულტურა ვახსენეთ ჩვენ. აი კულტურის პირობებში თუ ხანძლივათა გაქვთ უჯრედები, მათ შეიძლება გარდაქმნა განიცადონ და პლურიპოტენტულობად განვითარდეთ. და ბოლოს სხვადასხვა ფაქტორებით, ეხლა თქვენ იცით რომ უჯრედზე ზემოქმედების გარემოში ეს იქნება ორგანიზმში განვითარების დროს თუ კულტურის განვითარების დროს, ჩვენ სხვადასხვა ფაქტორებს ვაწყვეთ, ხო, საკვებ არეში. ან ორგანიზმი თვითონ სხვადასხვა უჯრედები გამოყოფენ ფაქტორებს, რომლებიც მოქმედებენ ერთმანეთს, ხო? აი ამ გარკვეული ფაქტორების კომბინაციით, ან გარკვეული გენების აქტივაციით, ან დაქვეითებით მათი აქტივობა, შესაძლებელია ასევე მიიღოთ პლურიპოტენტული ტერმინოლოგია. აი ამ ორმა გზამ, პირთულმა ტრანსფერმა და ფაქტორების ზემოქმედებით პლურიპოტენტული უჯრედების მიღება 2012 წელში ამ ორმა მეთოდმა მიიღო ნობელის პრემია. და ვნახოთ რა თქმა ეს დაკავშირებული. ორმა მეცნიერმა, ჯონ გორდენმა და შინია იამანაკამ, ინგლისელი და იაპონელი, ნობელის პრემია გადაეცათ და ფორმულირება ესეთი იყო: შესაძლებელია ზრდასრული უჯრედების რეპროგრამირება პლურიპოტენტურ უჯრედებად. აი ზუსტად ის იყო თემა, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ, ხო? და ეს პრემია ორი აბსოლუტურად სხვადასხვა თაობის მეცნიერია. ჯონ გორდენი არის 80 წლის მეცნიერი, რომელიც ძირითადად თავისი აღმოჩენები 50-იანი წლების ბოლოს და 60 წელში გააკეთა და იამანაკას ნაშრომი, რომელმაც თავდაპირველად დააყენა განვითარების ბიოლოგია 2006 წელს გამოქვეყნდა. ანუ დაახლოებით 50 წელი და 6 წელი განსხვავება მათი აღმოჩენებიდან, მაგრამ ერთად მიიღეს ნობელის პრემია. და ეს მიუთითებს ზუსტად იმაზე, რომ ეს თემა ძალიან დიდი ხანია აქტუალურია, მაგრამ აი დღევანდელ დღეს გაცილებით უფრო დიდი იმპულსი მიეცა ამ ნაშრომს. ამ ფოტოზე თქვენ ხედავთ სერ ჯონ გორდენს, რომელსაც აი აქ ხედავთ უდევ ჩარჩოში ჩასმული ქაღალდი. და ამ ქაღალდის ამ დოკუმენტს თუ თარგმნით, ეს არის მისი ბიოლოგიის მასწავლებლის მიერ დაწერილი დასკვნა გორდენის მიერ შესრულებულ ნაშრომზე. ეხლა დეტალებში მიჩავეძიებით და ბოლო წინადადება აი აქ წერია. თუკი მას არ შეუძლია ისწავლოს მარტივი ბიოლოგიური ფაქტები, მას არანაირი შანსი არ აქვს შეასრულოს სამუშაო როგორც სპეციალისტმა და ეს იქნება წმინდა წმინდა დროის გაცნე, როგორც მისი ასევე მისი მასწავლებლების მხრიდან. 50 შესაძლებელი კულიდან მან მხოლოდ 2 ქულა მიიღო ამ თავის ნაშრომში და არანაირი იმედი არ ჰქონდა არავის, მათ შორის თვითონაც, რომ ოდესმე რამეს მიაღწევდა. და როგორც მან მითხრა, ეს ერთადერთი დამარის რაც ცხოვრებას ჩარჩოში ჩაუსვამს და თავის ბაგიდაზე უდებს, ესე რომ ხშირად მასწავლებლები ცდებიან ან ცხოვრება ცვლის ჩვენს მიდგომას და ჩვენს უნარებს და რეალურად ყველაფერი შესაძლებელია, ესე რომ ყველაფერი წინა გვაქვს. ნობელის პრემიის მიღების შემდეგ სკანდინავიაში იწყებენ მოგზაურობას ნობელიანტები და სხვადასხვა ინსტიტუტებში მოდიან და ჩვენ ბედნიერება გვქონდა გორდენი ყოფილიყო ლუნდის უნივერსიტეტის ჩვენი ცენტრის სტუმარი და მან გააკეთა მოხსენება, რომელსაც ეწოდებოდა კვერცხუჯრედი და ბირთვი ბრძოლა უპირატესობისათვის. აი ეს ხედავთ მას ამ ლექციის დროს და მე მოკლედ მინდა გაგაცნოთ, ამას ქვია Nobel lecture, ნობელის ლექცია, რომელსაც ისინი კითხულობენ პროგორში, კაროლინსკას ინსტიტუტში ნობელის პრემიის მიღების შემდეგ და შემდეგ უკვე საჯარო ლექციებს კითხულობენ სხვადასხვა უნივერსიტეტებში. ახლა რაში მდგომარეობდა გორდენის დამსახურება? მან იგი მუშაობდა განვითარების ბიოლოგიაში ბაყაყებზე და ამ დროს ბაყაყი ძალიან მოსახერხებელი ობიექტია სამუშაოდ, იმიტომ რომ ძალიან დიდი კვერცხუჯრედი აქვს, ძალიან სწრაფად ხდება მისი განვითარება დროში და ადვილი სამანიპულაციო სისტემა. მან რა ქნა, აიღო თავკომბალა, თავკომბალას ნაწლავის უჯრედი, თავკომბალას ნაწლავის უჯრედიდან ამოიღო ბირთვი და ბირთვი თქვენ იცით, რომ გენების და ქრომოსომების სახით გენეტიკური ინფორმაცია მთლიანად მობილიზებულია უმეტესად ბირთვში და ჩასვა იმ კვერცხუჯრედში, რომლიდანაც ამოღებული იყო ბირთვი. ანუ რეალურად აი ამ თავკომბალას გენეტიკური ინფორმაცია გადმოიტანა აი ამ ბაყაყის კვერცხუჯრედში, სხვა ბაყაყის. და შემდეგ ამ კვერცხუჯრედმა დაიწყო განვითარება. და განვითარების შედეგად მიღებული ბაყაყი იყო აბსოლუტურად იდენტური, ანუ კლონი იმ თავკომბალასი, რომელიდანაც მიღებული იქნა ეს ბირთვი, ანუ გენეტიკური ინფორმაცია. ანუ რეალურად
სომატური უჯრედიდან, ანუ დიფერენცირებული უჯრედიდან ამოღებული ბირთვი, რომელიც შეიცავს გენეტიკურ პროგრამას, გადაეცა კვერცხუჯრედს და ეს ინფორმაცია უკვე განვითარების შემდეგ ჩამოყალიბდა როგორც ორგანიზმი. ეს იყო ძალიან დიდი მიღწევა ბერდენის მიერ, რადგანაც უკვე დასრული უჯრედიდან, ანუ ჩამოყალიბებული უჯრედიდან მოახდინა მათ. მანამდე რობერტ ბრიქსმა და ტომას კინგმაც ასევე ჩაატარეს მსგავსი ექსპერიმენტები, მაგრამ აქ მათ ერთი თავკომბალიდან მეორე თავკომბალიდან შეაიღეს. ანუ ზრდასრული და სომატური უჯრედი კი არ იყო, განვითარების სტადიაში ყოფილი უჯრედი იყო. და ამდენად გორდენის ეს დამსახურება სწორედ 58 წელს გამოქვეყნდა და ეს იყო პირველი კლონი ფაქტიურად. კლონი, რომელიც აი აქ არის წარმოდგენილი, და როდესაც კლონს ვამბობ, ეს არის ორი ერთი რამის კლონი, ეს ნიშნავს, რომ ერთ რამეს აქვს სხვა სხეულის თუ ორგანიზმის, რაც კიდევ დაარქვით, ზუსტად იდენტური თვისებები. ანუ კლონირება გულისხმობს გენეტიკურად იდენტური ორგანიზმის წარმოქმნას. და აი ზუსტად ეს არის პირველი კლონი, რაც შეიქმნა თანამედროვე მეცნიერების მიერ გარკვეულ საუკუნეში. აი თქვენ ხედავთ აგერ რა ფოტოზე, რომელიც ისევ და ისევ გოდეთ პრეზენტაციის დროს, ეს არის დედა ბაყაყი და კლონირება მოხდა, ანუ ბირთვული ინფორმაცია გადმოცემული იქნა ამ ბაყაყში ალბინოსი ბაყაყიდან და როგორც ხედავთ, აი ეს მისი ყველა შთამომავალი არის ზუსტად იმ ტიპის ბაყაყი, რომლისგანაც იყო ეს გენეტიკური ინფორმაცია ამოღებული, ანუ კლონირება ისგანაც მოხდა. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი კლონი, რომელიც გარდაიცვალა 2003 წელს, გახდა ცხვარი დოლი, რომელიც სერ უილიამმა შექმნა, ვილმუტმა შექმნა. სხვათა შორის, კერძო საუბარში გორდენმა თქვა, რომ ალბათ უპრიანი არ იქნებოდაო, რომ სერ ვილმუტსაც მიეღო ჩვენთან ერთად იამანაკას მედა ვილმუტში მიეღო, იმიტომ რომ მის მიერ ხერხემლიანების, ანუ უფრო მაღალი ძუძუმწოვრების კლონირება გაცილებით უფრო რთული არის, ვიდრე ბაყაყების, რაც მე გავაკეთე, იმიტომ რომ მათი კვერცხუჯრედი გაცილებით პატარაა და ალბათობა კლონის შექმნის, ანუ გადანერგვის შემდეგ ამ უჯრედის შემდგომი განვითარებისა გაცილებით ცივია. რა მოხდა ახლა კლონის დოლის შემთხვევაში? შავსახიანი, შავთავიანი ცხვრის კვერცხუჯრედი აიღეს, გამოაცალკევეს ბირთვი, შემდეგ აიღეს თეთრსახიანი ცხვრის უჯრედი, სომატური უჯრედი, დასრული უჯრედი და მოახდინეს ამ ორი უჯრედის ცარიელი კვერცხუჯრედის ბირთვის გარეშე და ბირთვიანი უჯრედის, სომატური უჯრედის შერწყმა და შერწყმული უჯრედი შემდეგ დაიწყო დაყოფა, გახდა ემბრიონი, გადანერგეს ისევ ცხვარში და შავთავიან ცხვარს, რომელიც კვერცხუჯრედის იყო, გაუჩნდა დოლი, რომელსაც აგერ ფოტოზე ხედავთ, და ის არის თეთრთავიანი, რადგანაც მისი მთელი გენეტიკური ინფორმაცია წამოსული არის თეთრ. ფაქტიურად დოლი იდენტური არის თავისი გენეტიკური დენის და არა იმ დენის, რომლის კვერცხუჯრედის იყო და რომელმაც გააჩინა ეს ცხოველი. დღეს უკვე სომატური კლონირება შესაძლებელია პრაქტიკულად ყველა ძუძუმწოვრებში და გაკეთებულია უმრავლესობა ძუძუმწოვრებში, მაგრამ თეორიულად ეს შესაძლებელია, რა თქმა უნდა, ადამიანში. ადამიანში ეს კანონი საერთაშორისო კონვენციით აკრძალულია, თუმცაღა შეიძლება ადამიანის კლონირებაზე ლაპარაკი. თუმცაღა თერაპიული კლონირება, ანუ კლონირება გარკვეული ქსოვილისა, იმ ქვეყნებში დაშვებულია, ანუ გარკვეული მიზნისთვის, ზუსტად იგივე ტიპის უჯრედების მიღება და ამას დიდი მნიშვნელობა აქვს იმდენად, რამდენადაც როდესაც მე ვიღებ ავტოლოგიურად ჩემივე უჯრედებს, იმუნურად თავსდებადია ეს და განდევნა არ მოხდება. ამიტომ მე თუ მჭირდება თეორიულად ძვლის უჯრედი, შეუძლიათ აიღონ ჩემი სხვა ტიპის უჯრედები, აქედან შექმნან პლურიპოტენტური უჯრედი და განავითარონ ძვლის ქსოვილი და გადამინერგონ მე ეს ძვალი, ხო? და ეს ძვალი ადვილად აიფისებს ჩემი ორგანიზმი, იმიტომ რომ ჩემივე გენეტიკური ინფორმაციით არის და იმუნური სისტემა არ დაიწყებს მის განდევნას. პრაქტიკულად შესაძლებელია თუ ვთქვათ ქალის ქსოვილის კლონირება საჭირო, კვერცხუჯრედიდან როდესაც გამოვაცალკევთ, აი ეს უკვე ფოტო არის, როგორ ხდება დაფიქსირებულია ერთი ტიპეტი და მეორე ტიპეტი შედის და გამოაქვს ბირთვი,
კონსტიტუციის გარშემო არის უჯრედების გროვა კუმულუსი და თვითონ აი ამ კუმულუსის შეყვანა შეიძლება სომატური უჯრედი არის და გადანერგვა ირთვში და შემდეგ ელექტრული დენის ან სხვა რაღაცა ფაქტორების გავლენით ეს უჯრედი დაიწყებს დაფოფას და განვითარდება ბლასტოციტი და ბლასტოციტი წარმოქმნის შიდა უჯრედულ მასას, რომლისგანაც შემდეგ ჩვენ მიიღებთ ფეროვან უჯრედს. ანუ კლონირება ხორციელდება ამ ძირით. მაიმუნებში, უმაღლეს უზრუნველყოფაში შესაძლებელია ეს ისევ და ისევ გორდონის სლაიდის რეპროდუქცია. და თქვა შესაძლებელია ამ კლონირების ძირით მივიღოთ გულის კუნთი. და სწორედ აი ამ ფოტოზე თქვენ ხედავთ გორდონის მიერ წარმოდგენილ გულის კუნთს, მაიმუნის კლონირების შედეგად მიღებულ გულის კუნთს, რომელიც კულტურაში ერთავს. მაგრამ პრობლემა რაში მდგომარეობს? თუ კი ჩვენ გვინდა ეს ქსოვილური თერაპია, ის აღმზრდული თერაპია, თქვა ჩანაცვლება თუ მინდა გადაღება, დიფერენცირებული, ანუ უკვე ჩამოყალიბებული უჯრედები არ გადარჩება, როდესაც გადავინერგება. ანუ განვითარების უფრო ადრეულ სტადიაზე უნდა მოხდეს ამ უჯრედების გადანერგვა, რომ მათ ადვილად მოხდეს მათი ინკორპორაცია ქსოვილში და მათ განახორციელონ თავიანთი ფუნქცია. 2005 წელს ძალიან დიდი სკანდალი მოხდა კორეაში. კორეელმა მეცნიერმა კიმმა და მისმა თანაავტორებმა ჯგუფმა საერთში გამოაქვეყნეს 2005 წელს, რომ მათ მოახდინეს ორი სხვადასხვა ტიპის პაციენტი, ზურგისპინის დაზიანების მქონე პაციენტი და დიაბეტიანი პაციენტის სომატური კლონირება ადამიანის და კორეის მთავრობა მათ მთელი ინსტიტუტი გაუხსნა, უდიდესი დაფინანსება მისცა, მაგრამ სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ ეს ყველაფერი იყო ფალსიფიცირებული. ამდენად საერთოდ შეიძლება დაიბეჭდოს სტატიები, რომელიც თურქი ადამიანის უსიდისოა და ფალსიფიკაციაზე წავა, დღევანდელი ტექნოლოგიით ყველაფრის გაკეთება შეიძლება, მითხარით თემა და ნებისმიერ სტატიას ძალიან საერთოდ წარმოგიდგენთ და თავისი ილუსტრაციებით, სტატისტიკით და მონაცემებით. ეს რა ცოტა ფრთხილად უნდა ვიყოთ, როდესაც ძალიან და ძალიან ამ შემდეგ გაცილებით უფრო გართულდა მაღალ რეიტინგულ ჟურნალებში დაბეჭდა და გაცილებით უფრო რთული გახდა აი სენსაციური აღმოჩენების გაკეთება, თუ არ მოხდა მათი განმეორება სხვა ლაბორატორიების მიმართ რამდენიმე სხვადასხვა მეთოდებითაც, ასევე ეს მონაცემები საერთოდ არ იქნება. მან აღმოჩნდა შემდეგ, რომ ის იყენებდა მისი თანამშრომლების ქალების აიძულებდა, რომ კვერცხუჯრედების დონაცია გაეკეთებინა და რაღაც 2000 კვერცხუჯრედი გამოიყენეს მათ, მაგრამ საბოლოო ჯამში ვერ მიიღეს კლონები და ფალსიფიკაცია მოახდინეს კონვერციებს. მაგრამ შესაძლოა და აქვე უნდა აღინიშნოს, რომ ეს ალბათობა ამ კლონების წარმოქმნის ძალიან ციგა, ძალიან ბევრი კვერცხუჯრედი უნდა დაიწყო, რომ ერთი კლონი მიიღო. მაგრამ თუ მოახდინეთ სხვადასხვა გენების ექსპრესიას, ამ კლონების წარმოქმნის ალბათობა შეიძლება გაცილებით უფრო გაიზარდეს. აქვე მინდა აღვნიშნოთ, დღევანდელი მოლეკულური ბიოლოგია და გენეტიკა იძლევა საშუალებას, რომ პრაქტიკულად ნებისმიერი გენი ჩვენ ექსპერიმენტულ პირობებში, თამებში, რა თქმა უნდა, შეგვიძლია გავაძლიეროთ გენის ექსპრესია, გენის ექსპრესიის გაძლიერება ნიშნავს, რომ შესაბამისი ცილების წარმოქმნა ან პროდუქტის წარმოქმნა გაძლიერება, ან შეგვიძლია ეს გენები დავახშოთ. ანუ ნოკაუტი მოვახდინოთ ამ გენების და დავბლოკოთ მათი წარმოება. აი ტრანსგენულ ცხოველებზე როცა ლაპარაკი, ზუსტად ეს გენეტიკური მანიპულაცია, გარკვეული გენების გაძლიერება, გარკვეული გენების დახშობა, გაჩუმება, ხო? და აი თუ მოვახდინეთ გარკვეული გენების გადანერგვას, ანუ გაძლიერებას მათი ექსპრესიისა, ეს ალბათობა კლონების წარმოქმნის გაცილებით შეიძლება გაიზარდეს. ერთ-ერთი ესეთი გენია თქვათ ნანოგი და თუ ნორმალურ პირობებში 20 არის დაახლოებით ალბათობა, 20-დან 1 შეიძლება წარმოიქმნას, 10-ჯერ უფრო მეტი იზრდება ალბათობა, როდესაც ნანოგის ექსპრესია ხდება სომატურ უჯრედში, ხოლო თუ მოვახდინეთ ამის ექსპრესიას ღეროვან უჯრედში, უკვე 1000-მდე ადის ალბათობა, ამ იზრდება ალბათობა. გამოსავლიანობა.
სწორედ აი ამ გენების ექსპრესიის გზით იამანაკამ მეორე ნობელიანტმა მოახერხა ის, რომ მან აიღო ზრდასრული კანის უჯრედი, ფიბრობლასტი, აი ნებისმიერ ბენგანა რო აღვიღო კანი, მოახდინა გენების ძირითადად 4 გენის ექსპრესია ამ სომატურ კანის უჯრედში და ეს სომატური კანის უჯრედი გახდა პლურიპოტენტური, ანუ გახდა როგორც მსგავსი ემბრიონული ხელოვანი უჯრედი. რეალურად ეს ფანტასტიკა, იმიტომ რომ რეალურად მან განვითარება წარმართა უკან, ხო? ჩვენ პლურიპოტენტური მარტივი ხელოვანი უჯრედიდან ვიღებთ სპეციალიზირებულ უჯრედს. ხოლო იამანაკა ამ გენების ექსპრესიის ძით უკან დააბრუნა განვითარება, ანუ რთული სპეციალიზირებული კანის უჯრედიდან მან მიიღო არასპეციალიზირებული განუვითარებელი ღეროვანი უჯრედი, რომელსაც პლურიპოტენტულობა ჰქონდა და შემდეგ უკვე ამ პლურიპოტენტულიდან კანიდან დაწყებული და მიღებული ღეროვანი უჯრედიდან შეიძლება შექმნა შენ ყვინის უჯრედი, კუნთი, ძვალი, პანკრეასი და ასე შემდეგ. ანუ დაატრიალა იამანაკა უკან და გვაჩვენა, რომ შექცევადია განვითარების პროცესი და შეიძლება პლურიპოტენტულობა აღადგინო უკვე დიფერენცირებულ და სრულყოფილ უჯრედში. რეალურად აი აქ წარმოდგენილი არის ადამიანის კანიდან ის თავიდან თაგვებზე იყო, მაგრამ ადამიანებზე საჩვენა იამანაკა, რომ შეიძლება კანის უჯრედი აიღო ფიბრობლასტი, ექსპრესია მოახდინო 4 გენის და ეს 4 გენი არის OX3, SOX2, CIMIC და KLF4. და შემდეგ გარკვეული სელექციის გზით, ანუ შერჩევით გზით დაანტკიცო, რომ ეს არის პლურიპოტენტული უჯრედები და შემდეგ ამ პლურიპოტენტული უჯრედებიდან მიიღო სხვა ტიპის ნებისმიერი ტიპის უჯრედები. ეხლა აი საკმაოდ რთული სქემა აქვს, როგორ ხდება ეხლა, რომ დაფიქრდე რაღაც ისე ნელა წარმოსადგენია, ეს გენები რა ფუნქციებს ასრულებენ. Ну, ერთი სიმიკი ეს არის ოკოგენი, რომელიც გამრავლებას განაპირობებს და თქვენ იცით, რომ სომატური უჯრედი აღარ იყოფა, ხო? იმისთვის, რომ მოხდეს პლურიპოტენტულობა, უნდა დაიწყოს ამ უჯრედა გაყოფა. ხო, აი სიმიკი გენი ზუსტად ამ ფუნქციას ასრულებს. შემდეგ არის OX3-4, რომელიც ღეროვანი უჯრედების ტიპის ფუნქციას ზეს ამ უჯრედებს, მაგრამ ისინი არ არიან მულტიპოტენტული და შემდეგ არის SOX2, რომელიც უკვე მულტი და პლურიპოტენტულობას აძლევს. ეს რა თქმა უნდა ძალიან გამარტივებული სქემა, მაგრამ ეს თვალსაჩინო გაჩვენებს, რომ ყველა გენს თავისი ფუნქცია აქვს და კომბინაცია ამ ფუნქციებისა იძლევა ზუსტად პლურიპოტენტულობის წარმოქმნის საშუალებას. ეხლა რომ დავფიქრდეთ ის ფაქტი, რომ ჩვენ ნებისმიერ თქვენგანის კანიდან შეგვიძლია შევქნათ თქვენი ქსოვილების დასაბამი მომცემი ღეროვანი უჯრედი, მიუთითებს იმაზე, რომ რეალურად ჩვენ შეგვიძლია ნებისმიერი გენეტიკური დაავადების მოდელირება კულტურაში. თუ კი ადამიანს აქვს რაღაცა გენეტიკური დაავადება და მისი კანის უჯრედს ავიღებთ, შემდეგ მოვახდინოთ ამ უჯრედების კულტურაში ღეროვანი უჯრედებად გარდაქმნა და მერე იმ ტიპის უჯრედებს შევქმნით, რომელსაც აქვს პათოლოგია, ვთქვათ, ჰანტინგტონის დაავადების დროს ნერვულ უჯრედებს აქვს, ხო, დაავადება. თუ შევქმნით ნერვულ უჯრედებს, აი ეს ნერვული უჯრედები, რომელიც უკვე კულტურაში გვა, არის მატარებელი იმ დაავადების, რაც არის, ხა ტვინიდან ხოლმე რა მოჭრი, არა და ჩადებ კულტურაში, არც გაბრალდება ის. ანუ ჩვენ ვახდენ მოდელირებას დაავადების კულტურაში. და ეს მოდელირება გვაძლევს იმის საშუალებას, რომ უზომო რაოდენობის წამლები და პრეპარატები გამოვცადოთ. რეალურად ადამიანებში ძალიან ძნელი არის რაიმე ახალი პრეპარატის გამოცდა. ხოლო კულტურის პირობებში თუ გაქვს შესაბამისი მოდელი, თუ ეს დაავადება გაქვს სრულყოფილად მოდელი კულტურაში, მაშინ შენ შეგიძლია სკრინინგი გააკეთო უამრავი სხვადასხვა პრეპარატების, ათასობით არის ეს მცირე მოლეკულები და მიაგნო იმას, რომელიც თქვა ამათუი პათოლოგიას შეცვლის. დღეს უკვე აი 6 წელი გავიდა იამანაკას აღმოჩენიდან. უკვე ეს ვირუსების საშუალებით კი ახახდება აუცილებელი ამ გენების შეყვანა უჯრედებში. შეიძლება ისეთი ვირუსები შევიყვანოთ, რომელიც ინკორპორირებას არ ახდენენ DNA-ში, სენდაი ვირუსები. ან შეიძლება სინთეტური უკვე პროდუქტი, ამ გენის პროდუქტი, ანუ პროტეინების საშუალებით მოახდინოთ რეპროგრამირება უჯრედების. ანუ უსაფრთხოება, როდესაც ვირუსით შეყავთ გენი, მაშინ ის ინკორპორირების ადგილი და ასე შემდეგ გაუკვეველია და ყოველთვის მარეგულირებელი სამედიცინო დაწესებულებები პრობლემებს ქმნიან, როდესაც პაციენტზე ხდება მიდგება უკვე ჯერი.
იმიტომ რომ ვირუსი მაინც შეიძლება ისეთი გენეტიკური ცვლილებები გამოიწვიოს, რამაც შეიძლება შეუქცევადი სხვა პროცესები განავითაროს. ახლა პათოლოგზე რაღაც ნერვულ დაავადებას ურნავდა სიმსივნური ზრდა დაიწყო ამ უჯრედებმა, მაშინ ერთგულეთ არანაირი უპირატესობა არ ექნება ამ მეთოდს სხვა მეთოდებთან შედარებით. და ერთ-ერთი დამახასიათებელი კვისება პლურიპოტენტური უჯრედებისა სწორედ ის არის, რომ მათ განუსაზღვრელად თვითგანახლების დაყოფის უნარი აქვთ, ხო? და დაყოფის უნარი არის სიმსივნური ზრდის ერთ-ერთი მახასიათებელი, ამიტომ სიმსივნური გარდაქმნის ალბათობა აი ამ მეთოდების გამოყენებით ძალიან მაღალია და ამიტომ ყველანაირი კონტროლი უნდა გაგების იმისთვის, რომ ჩვენ მიერ მოგონილმა მეთოდმა არ გამოიწვიოს სიმსივნური ზრდა. აი ახლა თვალნაწილი რომ წარმოგიდგინოთ რა პოტენციას იძლევა ეს მეთოდი, მე მოგიყვებით რუდოლფ იანიშის, MIT-ის პროფესორია, Whitehead Institute-ის პროფესორია, ჩვენი სამეცნიერო ბორდის ერთ-ერთი წევრია ჩვენი ინსტიტუტის. მან Science-ში გამოაქვეყნა სტატია ზუსტად ინდუცირებული პლურიპოტენტური უჯრედების გამოყენებით. არსებობს ესეთი დაავადება ნამბლისებრი ანემია. ამ დაავადების დროს ერითროციტები არის არანორმალური ფორმის, წაგრძელებული ნამბლის ფორმა და ისინი ვერ ასრულებენ თავის ფუნქციას. ფაქტურად პათოლოგია არის სისხლის ერითროციტები, ხო? მან აიღო ესეთი თაგვი, რომელშიც არის ეს გენეტიკურად განპირობებული ეს მუტაცია, ეს გლობულინის ბეტა ეს გენის დეფექტი არის და მიიღო მისი კანიდან, გამოყო მისი კანიდან უჯრედები, მოახდინა მათი რეპროგრამირება, ანუ ამ თაგვის კანიდან მიიღო პლურიპოტენტული უჯრედები. შემდეგ ეს უჯრედები უკვე ღეროვანი უჯრედები აქვს, ხო, კულტურაში აი ამ თაგვის. მოახდინა იმ გენის ამოჭრა, რომელიც დაზიანებული იყო და ჩასვა ჯანსაღი გენი. ჯანსაღი გენი რო ჩასვა, ამ ერთი უჯრედიდან კლონალურად შემდეგ მიიღო ბევრი ღეროვანი უჯრედი და მერე შეუფნა ამ ღეროვანი უჯრედების პირობები, რათა მათ განევითარებინათ ძვლის ტვინის უჯრედები, ანუ ის უჯრედები, რომელიც შემდეგ ქმნიან სისხლს. და ძვლის ტვინის გადანერგვის მენია და ისიც, რომ ეს არის სისხლბადი ორგანო, ანუ ძვლის ტვინი არის სისხლის ღეროვანი უჯრედები და ამ სისხლის ღეროვანი უჯრედები შემდეგ მოახდინა აი ამ თაგვში გადანერგვა, ჯერ მოკლა რადიაციის გზით ყველა არსებული ღეროვანი უჯრედები, შემდეგ უკვე გაჯანსაღებული, ანუ კარგი ჯანსაღი გენის მატარებელი უჯრედები გადაუნერგა და ამ უჯრედებმა დაიწყეს უკვე ჯანსაღმა უჯრედებმა დაიწყეს უკვე სისხლის წარმოქმნა, რომელშიც ნამბლისებული ერთროციტები უკვე აღარ იყო, იმიტომ რომ ის გენი, რაც განაპირობებდა ამ ნამბლისებულ ანემიას, ამოჭრილი იქნა და შეცვლილი იქნა ჯანსაღი გენი. და რეალურად ეს თავი განიკურა. აი ეს არის ძალიან მარტივი ერთი შეხედვით, მაგრამ ურთულესი რეალობაში გასაკეთებელი ექსპერიმენტული მოდელი, რომელიც თვალნაკლი გვაჩვენებს, თუ რა შეიძლება გაკეთდეს დღესდღეობით თეორიულად, მაგრამ მომავალში იმედია პრაქტიკულადაც, აი ამ ინდუცირებული პლურიპოტენტური უჯრედების და გენეტიკური მანიპულაციის შერწყმის საშუალებით. ანუ თეორიულად ნებისმიერი გენეტიკური დაავადება, რაც დაკავშირებულია თქვათ ამათი ქსოვილის რეპროდუქციასთან ან დაბალებასთან და ძალიან ბევრი სიმსივნური დაავადებები თქვენი ციტოსისხლბად პროცესთან ერთად დაკავშირებული, შესაძლებელია ამ სიმპტომით განიკურნოს მომავალში. როდესაც ლაპარაკი გვაქვს ნერვულ სისტემაზე, სხვადასხვა წყაროებიდან შეიძლება მივიღოთ ნერვული უჯრედები, ღეროვანი უჯრედები, ეს იქნება ჩანასახის ცენტრალური ნერვული სისტემა, ბლასტოციტი და პლურიპოტენტური ღეროვანი უჯრედები, მაგრამ ასევე შესაძლებელია ჭიპლარიდან და ძვლის ტვინიდან. მაგრამ როგორც ირკვევა თავდაპირველი მონაცემები იმის შესახებ, რომ ძვლის ტვინიდან და ჭიპლარიდან შეგვიძლია ნერვული უჯრედები მივიღოთ, ასევე მცდარი ავლობს და იმის დამიუხედავად, რომ Nature-ში და Science-ში იყო გამოქვეყნებული, თურმე არა ნერვული უჯრედების წარმოქმნა ხდება ამ უჯრედებიდან, არამედ მათი შერწყმა არსებულ ნერვულ უჯრედებთან. და ეს ფალსიფიკაცია არ იყო, ეს შეცდომა იყო პრევარებისა, რომელსაც ეგონათ, რომ თურმე ეს უჯრედები წარმოქმნენ ნერვულ სისტემას და ამ სინამდვილეში ეს უჯრედები ერწყმოდნენ ნერვულ უჯრედებს და მიიღებოდა ესეთი ქიმიური უჯრედები. და იცით, რომ არის კომერციული ბანკები, რომლებიც ამ სერვისს გავაზობენ.
რა თქმა უნდა, როგორც ყოველ ინოვაციას, აქაც არის დადებითი და უარყოფითი მომენტები. ჭიპლარიდან ისე როგორც ჯვრისთვინიდან ან სხვა ქსოვილებიდან შესაძლებელია ეროვანი უჯრედების გამოყოფა. და ამ ჭიპლარში, როდესაც ჭიპლარს გადაჭრენ, იქ არის ჭიპლარის სისხლი, არის ძალიან გამდიდრებული ეროვანი უჯრედები და სწორედ აი ეს სერვისი რა შეგვიგომარეთ, რომ ისინი ასუფთავებენ ამ უჯრედებს ჭიპლარიდან, შემდეგ ყინავენ. და წლების მანძილზე ეს თხევად აზოტში შენახული არის და გეუბნებიან, რომ შენ გაქშენ ინდივიდუალური მოხმარებისთვის გარკვეულ თანხის საფასურად ეროვანი უჯრედები, რომელიც შემდეგ შეგიძლია გამოიყენო. ეს რა თქმა უნდა თავშეფადობა ძალიან მაღალი არის, როდესაც თქვა ბავშვ თუ დაჭირდა ეს ეროვანი უჯრედები, იქ იმუნური განდევნა არ მოხდება, ავტოგენური იქნება, ეს უჯრედები, მაგრამ ასევე თქვა დედმამიშვილებისთვისაც შესაძლებელია გამოყენებული იყოს. მაგრამ პრობლემა არის ის, რომ დაავადებები, რომლებშიც ნაჩვენებია უკვე კლინიკურად, რომ შესაძლებელია ჭიპლარის ეროვანი უჯრედების მკურნალობა, არის დაახლოებით 70. მაგრამ თეორიულად ალბათობა იმისა, რომ ეს დაავადება განუვითარდება, ძალიან დაბალია. ბევრი ამ დაავადებებთან არის ძალიან იშვიათი დაავადება. გაცილებით მეტი ალბათობაა, რომ ადამიანს დაიღუპოს სხვა დაავადებით. ასევე ერთი ჭიპლარის და მიღებული სისხლი ვარირებს, მაგრამ საშუალოდ საკმარისი არის ორგანიზმისთვის, რომელიც წონაც არის 50 კილოგრამი და არა მეტი. ანუ ნორმალური დასული ადამიანისთვის მინიმუმ 2 ან 3 ჭიპლარიდან მიღებული ეროვანი უჯრედები იქნება აუცილებელი. მესამე მომენტი ის არის, რომ მაგალითად შვედეთში საზოგადოებრივი კერძო ბანკები არ არის, მაგრამ საზოგადოებრივ ბანკში 20 წელზე მეტი არ ინახება ჭიპლარის სისხლი, იმიტომ რომ პრაქტიკულად ჩვენ არ ვიცით, თეორიულად კი შეიძლება შეიძლება, მაგრამ პრაქტიკულად ვიცით, რომ 20 წლის მერე მათ შენარჩუნებული აქვს აი ეს თვისებები და 20 წლის მერე რა ხდება, არ ვიცით, ამიტომ ამ ეს რისკს არავინ არ გასცევს, თუ არ ჩატარდა შესაბამისი კლინიკური გამოცდა და დასაბუთდა, რომ თქვა 30, 40, 50 წელი შეიძლება შეინახოს, ამას არავინ რეალურად დასავლეთში არ გამოიყენებს. და ბოლოს ეს არის შეზღუდული გარკვეულ მეტაბოლურ და სისხლის სიმსივნურ დაავადებებთან. ძალიან ვიწრო არეალი არის, სადაც ნაჩვენებია, რომ შესაძლებელია ძვლისთვინის მსგავსად ჭიპლარის ეროვანი უჯრედების გამოყენებით მოხდეს ამა თუ იმ დაავადების განკურნება. რაც შეეხება სხვას ნებისმიერს, ეს იქნება თქვათ გულის, ეს იქნება დიაბეტის, თუ ეს იქნება ნერვული სისტემის, ეს არის ყველაფერი ექსპერიმენტულ თეორიულ დონეზე. არანაირი დასაბუთებული სამედიცინო კვლევის ან გამოცდების შედეგად მიღებული ინფორმაცია დღეს ჩვენ არ აგვაქვს, რათა ვთქვათ, რომ ეს შესაძლებელია ამ დაავადებებისთვის გამოვიყენოთ ეს ჭიპლარის უჯრედები. და კიდევ ერთი მომენტი, რაც ალბათ მნიშვნელოვანი არის, რომ ვიცოდეთ, ეს ბანკები გთავაზობთ მხოლოდ შენახვას. არც დაავადების დიაგნოსტირებას, არც მკურნალობას ისინი არ გთავაზობენ, ეს უნდა გაითვალისწინოთ, თორსა გადაწყვეტილებას იღებთ. და ისიც უნდა გაითვალისწინოთ, რომ ბევრი იმ დაავადების დიაგნოსტირება, რაც შესაძლებელია, არ ხდება საქართველოში და მკურნალობა ხო საერთოდ არაფერს არ ხდება. და დასავლეთში ესეთი ტიპის მკურნალობა დაზდოვის გარეშე დაკავშირებულია ათობით თუ არა ასობით ათას დოლარ ღირებულებას. ესეც გასათვალისწინებელი ფაქტორია, რომც ვთქვათ, დაჭირდეთ და რომც გამოიყენოთ, ეს ეკონომიკური ფაქტორი გასათვალისწინებელია. გადაწყვეტილება, რა თქმა უნდა, ყველა ინდივიდუალურ ადამიანს ეკუთვნის, მაგრამ მე ვთქვი, რომ ალბათ ეს ინფორმაცია მნიშვნელოვანია, რომ სანამ გადაწყვეტილებას მიიღებთ, ყველა ვიცოდეთ. და რეალურად, თუ კი არ არის სისხლის ან მეტაბოლური დაავადების საკმი მომატებული ფონი გენეტიკური ოჯახში, ინდივიდუალური მოხმარებისთვის ითვლება დასავლეთში, რომ ინდივიდუალური მოხმარებით კიდევ ერთხელ საზოგადოებრივ ბანკზე არ არის ლაპარაკი, არც ეკონომიკურად, არც სამედიცინო თვალსაზრისით არ არის გამართლებული ჭიპლარის უჯრედების შემოქმედება. ეს ჩვენი ლირიული გადაწყვეტილება. ეხლა მიუბრუნდეთ ჩვენს დაავადებებს.
და ერთ-ერთი დაავადება, რომელზეც მინდა მოგიყვეთ, ეს არის პარკინსონის დაავადება, რომელთან მიმართებაში ღეროვანი უჯრედების გამოყენება ალბათ ნერვულ სისტემაში ერთ-ერთი პირველი იქნება, რომელშიც შესაძლებელი იქნება მედარწმუნებული ვარ. ხუთ მაქსიმუმ აწევითაში უკვე ეს დაინერგება, ეს მიდგომა. Ну, სხვადასხვა სიმპტომები არის ამ დაავადების, აქ მეხედავ ტიპიური პარკინსონის დაავადებით მქონე ადამიანი, ეს შენელებული სიარული, ხელის გეიტის არარსებობა, გაჩერებულია ხელი ხედავ, სიძლიერე თქვა, სირთულე მოძრაობის მიმართულების შეცვლაში, ხშირად ეს ასევე გამოხატულია პოზიციურ არასტაბილურობასთან, პოზას თქვენ ხედავ, რომ არ არის ნორმალური. Da, nu tremori mosvelebul domareobashi rigidulob ano sirtule kuntebis shelobshi. Moglet mozdraobastan da kultur sistemastan dakavshirebuli asakobrevi daavadeba. Bev tsnobil adamias aqs da khonda es daavadeba matchoris. Robis pas Muhammad Ali's biografiku Nigel Foxi arkaris artis doktore tsakhiobians Hollywoodis da man svatashoris chekna სოფლიოში უდიდესი ფონდი, Michael Fox Foundation, ეს იქვია, რომელიც მილიონობით დოლარს აკროებს ყოველწლიურად და ეს ფონდი ზუსტად აფინანსებს პარკინსონის კვლევის ინოვაციურ მეთოდებს. ამ დაავადების დროს არის ტვინის ღეროვან ნაწილში უჯრედები, დოპამინერგული უჯრედები, რომლებიც წარმოქმნიან ნეიროტრანსმიტერს, ანუ ნივთიერებას, რომელიც კომუნიკაციას ახდენს უჯრედებს შორის, დოპამინს. და ეს ტიპის უჯრედები, სუბსტანცია ნიგრა, შავი სუბსტანციის უჯრედები იღუპება. აი თქვენ ხედავთ, რომ აი ეს არის პარკინსონიანი, აი აქ უკვე ნამდვილი ქსოვილი არის. აი შავად რაც არის, ეს ნორმალურია, პიგმენტ შეიცავს ეს უჯრედები და შავი ფერი დაკრა. აი დაზიანების შემთხვევაში ეს უჯრედები დაღუპულია და არ არის. ეს უჯრედები აკავშირებს, უკავშირდება ბაზალურ განგლიებს, ინერვაციას ახდენს ბაზალური განგლიებისა და მონაწილეობს აი ამ მოძრაობის, მოტორიკის რეგულაციაში. მაშინ, როდესაც ეს უჯრედები დაიღუპება, სწორედ აი სირთულეები ხდება მოტორიკაში. პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ დიაგნოსტირება ხდება მაშინ, ამ დაავადების, როცა უკვე ძალიან დიდი რაოდენობა ამ უჯრედებისა უკვე დაღუპულია. რეალურად ძალიან ძნელი არის, თქვათ, ეს პროგრესირებადი დაავადება, შის შემთხვევაში ძალიან სწრაფად, შის შემთხვევაში ასევე შესაძლებელია საკმაოდ ნელაგანით არის, მაგრამ რეალურად მაინც პროგრესირებადია ასაკთან დაკავშირებული. და ამიტომ დიაგნოსტირება ადრეულ ეტაპებზე არ ხდება, უკვე ხდება, როდესაც სიმპტომატიკა გამოვლენილია და დგება დღის წესრიგში საკითხი, რომ ჩავანახოთ ეს უჯრედები, რამენაირად შევცვალოთ, იმიტომ მათი გადარჩენა უკვე სირთულეებთან არის დაკავშირებული. უამრავი სხვადასხვა მედიკამენტური препараტები არსებობს, რომელთა გამოყენებით შეიძლება ყველაი დოფამინი, L-დოფასტიდის препараტი შევცვალოთ, ან აგონისტებით შევცვალოთ, ის რეცეპტორების სხვა პრეპარატებით დავაწერთ, მაგრამ მაინც პროთავითარებაში ხდება მიშვება პრეპარატებზე, ან პრეპარატები ეფექტურობას კარგავს ხანგრძლივი მიღების დროს, ან და ბევრ პრეპარატს აქვს უკუქმედება, უგვერდით ჩვენება. ამიტომ დღის წესრიგში დგება, რომ შესაძლებელია თუ არა ახალი დოპამინერგული უჯრედების შექმნა. აი თქვენ ხედავთ, ეს არის დოპამინერგული უჯრედები აქ, პარკინსონის დაავადებით ეს ისინი იღუპება. და ჩემმა კოლეგამ და მეგობარმა უელი ინდვალმა და მისმა კოლეგებმა, მე არ მუშაობ პარკინსონის დაავადებასთან პირადად, გადაწყვიტეს, რომ მოდი ამოვიღოთ განვითარებული ჩანასახის ტვინი და ის უჯრედები, რომლებიც დასაბამს აძლევს განვითარების დროს დოპამინერგულ უჯრედებს. ამოვიღოთ ეს უჯრედები, გავაკეთოთ მათი სუსპენზია და გადავდოთ ეს უჯრედები ბაზალურ განგლიაში. არა სუბსტანცია ნიგრაში, სადაც ისინი ნორმალურად არიან, არამედ იმუბაში, სადაც ისინი ახდენენ ინერვაციას. და ნახოთ რა მოხდება, შეიძლება თქვა, რომ ეს უჯრედები კომპენსირება მოახდინოს ამ დაავადების სიმპტომებს. და მართლაც ესეთი ექსპერიმენტები ჩატარდა ვირთაგვებზე ძალიან კარგი შედეგებით. შემდეგ უკვე ამ ვირთაგვებზე ჩატარებული ექსპერიმენტების საფუძველზე ჩატარდა დაახლოებით 20-მდე პაციენტში გადანერგვა, ანუ აბორტის დროს დაღუპული ადამიანის ჩანასახიდან იღებდნენ იმ უჯრედებს, ეს ღეროვანი უჯრედები არ არის, ეს არის პირველადი დოპამინერგული უჯრედები, პრეკურსორები და არქიდან პროგენიტორები, რომლებიც დასაბამს არის დოპამინერგული უჯრედებს, და ეს უჯრედები გადანერგეს პაციენტის ბლოკის პალატაში. და ზუსტად თქვენ ხედავთ, როდესაც ეს პაციენტი გარდაიცვალა ბევრი წლების შემდეგ,
თქვენ შედავთ რომ ეს უჯრედები გადარჩებიან, აი ეს ავისფერი რაც არის ბოლები, ეს არის უჯრედების სხეულები, ხოლო აი ეს ხაზები, ეს არის ბორჩები, ან უჯრედები, ნერვული უჯრედები და მას გაჩვენეთ რომ ეს უჯრედები გადარჩებიან ამყარებენ სინაფსურ კავშირებს ერთმანეთთან, გამოყოფენ დოფამინს, ფუნქციურად ინტეგრირდებიან, ანუ მათი სხვადასხვა სტიმულების ზემოქმედებით ისინი აძლიერებენ დოფამინის გამოყოფას, ან ამცირებენ მას. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ამ გადანერგვის შედეგად ხდება პარკინსონის სიმპტომატიკის დათხოვა, ანუ შემცირება. აი კიდევ ერთი სტატიიდან არის ეს სურათი, თქვენ ხედავთ, აი ეს არის თვითონ გადანერგვის უჯრედების გროვა, ეს გადიდებული ფორმით, თქვენ ხედავთ აქ ინდივიდუალურ უჯრედებს. ყავისფერი რაც არის აქ წესით ბაზალურ განგლიაში დოფამინის უჯრედები არ უნდა იყოს, იმიტომ ისინი არიან ფილტრაციაში გრაში და აგზავნიან აქსონებს. აქ რა კიდა გადანერგილია უშუალოდ ბაზალურ განგლიაში, თქვენ შეიძლება შევგებოთ ეს დაღუპული პაციენტის ტვინი დაჭრილი და შეღებილი, შემდეგ 16 წლის შემდეგაც ეს უჯრედები იქ არის. ანუ 16 წელი ეს უჯრედები გადარჩებიან და თავიანთ ფუნქციას ასრულებენ. როგორ გითხარით, ეს უჯრედები ნაჩვენებია რომ ამცირებენ პარკინსონის სიმპტომებს და აი აქ არის წარმოდგენილი ერთი პაციენტი, რომელსაც თხოვეს რომ მაქსიმალური სიჩქარით იმოძრაოს წინ და უკან და ოპერაციამდე ეს არის მისი მაქსიმალური სიჩქარე, ამაზე მეტი ჩქარა მასიავი არ შეიძლება. დააკვირდით რომ ხელი გაჩერებულია, ანუ ნორმალურად თუ დადიხართ ხელი მოძრაობს, ხო? პარკინსონის პაციენტს ხელი გაჩერებულია, ანუ დეიჯი დარგოლია. და ხედავთ ასევე პრემოს ხელში. ეს არის გადანერგვიდან 3-6 წლის შემდეგ და 3 წელი L-DOPA, ანუ ხელოვნური სინთეტური დოფამინის წინამორბედი მან არ მოიგო. ნუ თუ შეადარებ მოძრაობის სიჩქარეს და ინტენსივობას, აშკარად შეგავთ რომ ეს რა თქმა უნდა ეხა ეს არის საუკეთესო შემთხვევა ერთ-ერთი, მაგრამ უმეტეს პაციენტებში ამ 20 პაციენტიდან გაუმჯობესება გარკვეული არ ინიშნებოდა. ერთი ძალიან საინტერესო შემთხვევა იყო, ეს გახლავთ ამერიკელი ალბატონი ნარკომანი, კალიფორნიაში ახდენდნენ სინთეტური წამლის მიღებას, რომელიც ქიმიური რეაქციის დაზიანების შედეგად ჩამოყალიბდა ეგრეთ წოდებული ტოქსინ MPTP, რომელიც სპეციფიურად აზიანებს დოფამინებულ უჯრედებს. ეს როდესაც ეს წამალი გაიკეთა ამ ქალბატონმა, აქტიურად თავის დოფამინებულ უჯრედები თვითონვე დაუყვა. და ეს არის ის ტემპი, ეს დავალება საძლევა, რომ თითები შეერთოს ერთმანეთთან და ეს არის მაქსიმალური ტემპი და აი ეს ამაზე მეტი ჩვარა მას მოძრაობა არ შეეცოს. ეს ქალბატონი ჩამოიყარეს ლუნჩი, ეს 80-იან წლებში ხდებოდა. და ეს არის უკვე ოპერაციიდან 2 წლის შემდეგ და თუ შეადარებ ესეც ეგარა უნიკალური შემთხვევა იყო. ეს პარკინსონი არ არის, მაგრამ პარკინსონის მსგავსი დაავადება საკმაოდ მხარდაჭერი და ეფექტური არის ეს პროცედურა. ანუ რეალურად ჩვენ თუ არცინაში მდგომარეობთ ამ ყველაფერს, ჩვენ თუ მივიღებთ ღეროვანი უჯრედებიდან დოფამინერგული უჯრედების წარმოქმნის საშუალებას, ჩვენ შეგვიძლია პარკინსონის პაციენტებს რეალურად proof of principle, ანუ პრინციპის დამამტკიცებელი მონაცემები ადამიანებზე ჩატარებული კვლევების საფუძველზე უკვე გვაქვს, რომ შესაძლებელია უჯრედული თერაპიის პარკინსონის მკურნალობა. მაგრამ საქმე დგება რაში, ეს ყველა ვერაც გაჩვენეთ, იყო აბორტის შედეგად მიღებული ქსოვილიდან, ხო? რეალურად ჩვენ გვჭირდება 4-6 ჩანასახი დაღუპული ჩანასახი, რომ ერთ პაციენტს გაუკეთეს ტრანსპლანტაცია. დღეს ეს პრაქტიკულად ძალიან ძნელია და შეუძლებელია. ეს იყო მხოლოდ ექსპერიმენტის პირობებში, ანუ საცდელად გაკეთებული. ეს არ იყო არასოდეს ნავარაუდები, რომ ემბრიონის გამოყენებით შენ შეგიძლია განკურნო რამე. ეს უბრალოდ პრინციპის დასამტკიცებლად. მაგრამ თუ ღეროვანი უჯრედებიდან ჩვენ შევძლებთ, მოვახერხოთ, რომ მივიღოთ დოფამინერგული უჯრედები, ღეროვანი უჯრედები ჩვენ შეგვიძლია გავამრავლოთ სტანდარტულ პირობებში, მივიღოთ ძალიან უნიფიცირებული რაოდენობა, შეუზღუდავი რაოდენობა, შემდეგ გამოვიყენოთ ტრანსპლანტაციისთვის, ხო? ისევე როგორც გამოყენებული იქნა. მაგრამ საქმე იმაშია, რომ ეხა დღევანდელი პრობლემა დგას იმაში, რომ ზუსტად იმ ტიპის უჯრედების
მეთოდი შევიმუშაოთ, რაც მოგცეთ საშუალებას, რომ მივიღოთ კარგი სრულყოფილი დეფაქტური უჯრედები. ისე რუდოლფი არიშტო დაუბრუნდებით, მან ასევე აჩვენა, რომ ექსპერიმენტის პირობებში, თაგვების პირობებში, მაგრამ მაინც აჩვენა, რომ ინდუცირებული პლურიპოტენტური უჯრედებიდან, ანუ კანიდან მიღებული უჯრედებიდან შესაძლებელია დოფამინერგული უჯრედების ჩამოყალიბება და მათ შეცვლით უნარით ცხოველურ პირობებში, ექსპერიმენტულ პირობებში გააუმჯობესო პარკინსონის სინდრომი და სიმპტომები. კიდევ ერთი საკითხი მინდა თქვენთან განვიხილოთ, ბოლოს დარჩენილ 10 წუთის მანძილზე. ეს შეეხება იმ უშუალოდ იმ თემატიკას, რაზეც მე პირადად მუშაობ, ეს არის ტვინის ინსულტის თემატიკა და ღეროვანი უჯრედები. და მოკლედ მინდა გითხრათ, რომ ტვინის ინსულტი ბევრს ხსმენიათ, მაგრამ ალბათ არ დაფიქრებულხართ, ზუსტად ისეთივე ინსულტია, როგორც გულის ინსულტი. ზუსტად იგივე პრობლემებთან არის დაკავშირებული იშემიური, ანუ სისხლის ნაკლებობით. რა თქმა უნდა, ტვინი არის ძალიან დიდად დამოკიდებული სისხლის მომარაგებაზე. ცონის 2%-ია, მაგრამ მოიხმარს სისხლის 15%-ს მთელი ორგანიზმიდან, ხო? და უმეტესობა ინსულტის არის იშემიური, ანუ არასაკმარისი სისხლის მიწოდებით გამოწვეული დაზიანება ქსოვილს. არის ასევე, რა თქმა უნდა, ეგრეთ წოდებული გაჟონობა, მოუვიდაო გაგებია თოქში, რა გაჟონობა იგულისხმება ზუსტად ჰემაროგიული, ანუ სისხლდენით მიღებული, მე საკმაოდ იშვიათია. უმეტესობა ინსულტებისა, ტვინისა, ეს არის იშემიური ინსულტები. თუ სისხლდენა, ეს სისხლის მიწოდების დაზიანება, სისხლდენის წარმოქმნა, ეს იქნება ტვინის ზედაპირზე ან ტვინის შიგნით, შემდეგ ეს იწვევს ქსოვილის დაზიანებას და რაუბარი ზიანდება ტვინის, შესაბამისი ფუნქცია გვეითვება. რაც შეეხება იშემიურს, ეს შეიძლება ემბოლიური იყოს, ანუ სისხლის კოლფი წარმოიქმნას სარბაც პერიფერიაზე და შემდეგ მოხდეს მის მიერ დახშობა სისხლძარღვის და ეს სისხლძარღვი რაუბანსაც ამარაგებს ტვინის, ხო? ის უბანი დაზიანდება, იმიტომ რომ მას არ მიეწოდება შესაბამისად ჟანბადი და საკუთი ენერგია. მაგრამ ასევე შესაძლებელია შევიწროება მოხდეს დიდი სისხლძარღვების და დაქვეითდეს გარკვეულ კრიტიკულ დონეს ქვემოთ მოხდეს დაწევა სისხლის მიწოდების და ესეც ასევე გამოიწვევს იშემია სისხლნაკლებობას და ტვინის უბნების დაზიანებას. ეხლა როდესაც ინსულტზე ვლაპარაკობთ, უნდა გავაცნობიეროთ, ამწუხაროდ ეს გულის ინსულტი, როგორც კი გული ატკიდება, ან კერდის არეში ტკილოციტებს ადამიანი, ეგრევე სასტრაფოს უდებას, მაგრამ რამდენს ჰქონია თავბრუსკვევის შეგრძნება, ან თვალსაგრძნობებია, ან დაბუჟება გიგრძნიათ კიდურებში და საერთოდ არც დაფიქრებულხარ, რომ რამე პათოლოგიასთან შეიძლება იყოს კავშირში, ან თქვათ გაგრძნელებიათ რაიმე აზრის გამოთქმა, ან რამე წინადადების ჩამოყალიბება. ეს ყველა სიმპტომები შესაძლებელია მანიშნებელი იყოს იმისა, რომ ადგილი აქვს იშემიურ მოვლენებს ტვინში და შესაძლებელია წინამორბედი იყოს იმისა, რომ მომავალში განვითარდეს ტვინის ინსულტი. და რეალურად ტვინის ინსულტი არის წამყვანი, მეორე წამყვანი მიზეზი სიკვდილიანობის განვითარებაში ქვეყნებში და პირველი მიზეზი არის ინვალიდობის. ნომერ პირველი მიზეზი ინვალიდობის არის. ამიტომ, რაკეთა ინვალიდობასთან არის დაკავშირებული ძალიან ძვირად ღირებული დაავადება, ეს დაკავშირებული არის ზომის უნარიანობის დაკარგვასთან, ასევე დაკავშირებული არის იმ სოციალურ დახმარებასთან და ხარდაჭერასთან, რასაც დასავლეთის ქვეყნები უჩენენ ინვალიდ ადამიანებს, ხო? და სიმპტომატიკა შეიძლება იყოს დამბლა, კოგნიტიური მეხსიერების პრობლემა, აზროვნების პრობლემა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ნუ მილიარდებით, ეხლა ამასე ჩავეზიებით, მაგრამ მილიარდებით იხარჯება ევროკავშირში და ამერიკაში ყოველწლიურად იმ დანახარჯების საკომპენსაციო და განსაკუთრებულად პაციენტების, რომლებსაც ჰქონდათ ინსულტი. ეს ასაკობრივი დაავადება ხანდაზმულებში უფრო ხშირად არის და რაკეღა დასავლეთ ევროპის და ცივილიზებული ქვეყნების მოსახლეობა ბერდება, ალბათობა ინსულტისა იზრდება. რეალურად ჩვენ დღეს ინსულტის საწინააღმდეგო პრეპარატი არ აქვს. ადამიანს თუ ემართება ინსულტი, თუ გადარჩა, ხო, კარგი, შემდეგ არის ბუნებრივი რეგენერაციული პროცესები და შეიძლება აღუდგეს, ყველას აღუდგება, შეიძლება 1%-ით აღუდგეს, მეორეს 90%-ით აღუდგეს.
ფუნქცია. მაგრამ რეალურად ჩვენ ფარმაკოლოგიურად ან ფარმაცევტულად ან წამლების საშუალებით არანაირად არ შევწევთ უნარი დავეხმაროთ ან ხელი შეუწყოთ ამ ამბიენტ პროცესებს. და იდგება ისევე საკითხი, რომ არის რომ შესაძლებელი რომ თქვა უჯრედები, რომლებიც დაზიანდა ინსულტის დროს, ჩავანაცვლოთ ახალი უჯრედები. და აი ამაზე ვმუშაობ ზუსტად ჩემს ლაბორატორიაში, ჩემს გუნდთან ერთად და აი მოდელი ესეთია და ვახშობთ ჩვენ კაროტიდული არტერიით შევდივართ ფილამენტით, ვახშობთ ჩვენ შუა ცერებრალურ არტერიას და ის უბარი, რომელსაც ამარაგებს ეს არტერია ზიანდება და შემდეგ უკვე ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვა ქცევის ტესტებში ნახოთ როგორ დაზიანდება ქცევა, ანუ კიდურების გამოყენება როგორ დაუქვეითდება ვითარებით და ამით შევაფასოთ მათი ფუნქციური მდგომარეობა, ხო? პარალელურად როგორ დადიან, როგორ იყენებენ თქვა სიმძიმის შესანარჩუნებლად, წონის შესანარჩუნებლად თავიანთ კიდურებს. აი ეს არის ნორმალურ პირობებში, ხო, როგორ მოძრაობს თათი ვითარებით. აი როდესაც პარალიზია ხდება, ის მიათრებს თათს და აი ამ ნაბიჯების დათვი ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ ფუნქციურად დაზიანებამ რა გამოიწვია და შემდეგ თუ რამე პრეპარატი გვაქვს ან ღეროვანი უჯრედები ჩვენ გადანერგვის შემდეგ ასევე შევაფასოთ და ნახოთ რა შედეგი აქვს ამ თვით ფუნქციას. შარშე გამოვაქვეყნეთ ჩვენ ნაშრომი ჟურნალში Stem Cells, სადაც ჩვენ გამოვიყენეთ ზუსტად აი ესეთი პლურიპოტენტური უჯრედების მიღებული იყო ადამიანის კანი. ადამიანის კანის უჯრედებს ვიღებთ, ვაკეთებთ მისგან პლურიპოტენტურ უჯრედებს და ამ პლურიპოტენტური უჯრედებიდან ქმნით ეგრეთ წოდებულ ნეიროეპითელიუმის მსგავს ღეროვან უჯრედებს, რომლებსაც აქვთ ყველა ის თვისება, რაც ნერვულ უჯრედებს და შემდეგ ამ უჯრედებს უნერგავთ თავს ან ვირთაგვას, რომელსაც გაუმართეთ ინსულტი. ხო? აი ეს კიდევ ერთი ტესტი არის, რომელიც აი დიდიფაიერია და მოკლედ ვითაგვას ვათავსებთ სპეციალურ გალიაში, რომელსაც რომელთანაც მას შეუძლია ამოიღოს საკვები ტაბლეტები, ან მარცხენა ხელით, ან მარჯვენა ხელით, რაც ხედავთ აქ. და განსხვავებას უყურებთ. ინსულტი დამართული აქვს თქვა მარჯვენა მხარეს, ეს ნიშნავს, რომ მარცხენა ხელის თათის მოძრაობა უჭირს, ხო? შესაბამისად მათ უჭირს ტაბლეტის აღება და ტაბლეტის შეჭმა, იმიტომ რომ და ეჭიროს ჭამის დროს, ხო? ტაბლეტის შეერია, შეა ძალიან, უნდა ჭამა, არის მარცხენა ხელი, მარჯვენა ხელი. და ამის შედარების საშუალებით ჩვენ ვადგენთ რა ფუნქციურ მდგომარეობაშია თათი. ალბათ თუ გადავლებთ ჩვენ ღეროვან უჯრედებს, და გაითვალისწინეთ, კიდე ერთხელ ხაზს ვუსვამ, ეს არის ადამიანის კანიდან მიღებული გადანერგილი თაგვის ან ვირთაგვის ტვინში, ინსულტის შემდეგ. აღმოჩნდა, რომ გადანერგილ ცხოველებში გაცილებით უფრო უკეთესად ხდება ტაბლეტების აღება, ასევე ჭამა. ანუ ფუნქციურად ეს უჯრედები ხელს უწყობს აღდგენით პროცესებს. ეს ნაშრომი ძირითადად ჩატარებული იქნა ჩვენ ლაბორატორიაში იაპონელი და ქართველი პოსტდოკების მიერ. და ნუ ახლა დეტალებში არ ჩავარ, უბრალოდ გეტყვით, რომ სიმსივნე არ ვითარდება, ანუ ეს უჯრედები აჩერებენ დაყოფას. ისინი გარდაიქმნებიან ნერვულ უჯრედებად. აი თქვენ ხედავთ რა ფორმის ეს ადამიანის რაკიღა არის, სპეციალური ადამიანის მარკერი, თქვენ შეგვიძლია მათი იდენტიფიცირება მოვაკეთოთ. აი რა სხვადასხვა ტიპის ნეირონებს ქმნიან ეს უჯრედები. კიდევ ერთხელ ხაზს ვუსვამ, ეს არის ადამიანის კანიდან მიღებული თავში გადანერგული უჯრედები, რომლებიც ქმნიან ნერვულ უჯრედებს. სხვადასხვა მარკერების ექსპრესია ხდება, მე საკმაოდ დიდი და ბევრის მომცველი სტატია იყო, დეტალებში კიდევ ერთხელ არ ჩავედები, აი უბრალოდ გაჩერებთ ფორმას ან მრავალფეროვნებას ამ უჯრედებისა. და ყველაზე საინტერესო რაც არის ჩემი აზრით, ნერვული უჯრედების მახასიათებელი ეს არის ის, რომ მათ უნდა ქონდეთ ელექტროფიზიოლოგიური კომპეტენცია, ესე ვთქვა, უნარი, რომ წარმოქმნან მოქმედების პოტენციალი, ხო? და დაუკავშირონ ეს ელექტრული იმპულსები, დაუკავშირდნენ ერთმანეთს. აი ზუსტად ასეთი გადანერგვის დროს, 5 თვის შემდეგ, ჩვენ მოუკალით ეს ერთაგვა, დავჭერით ტვინი, ეს უჯრედები
მონიშნული იყო მწვანე ფლუორესცენტური პროტეინი და მოახდინეთ მათი ჩაწერა. და როგორც ხედავთ, ეს უჯრედები დეპოლარიზაციის დროს ახდენენ აი ამ მოქმედების პოტენციალის გენერირებას, რომლის ბლოკირებაც ხდება ტოქსინით, ბლოკატორით, ნატრიუმის არხის ბლოკატორით. ანუ ეს არის ფუნქციური ნეირონები, ისეთ თან და არა მარტო მორფოლოგიურად ლამაზი და დატოტვილი უჯრედები, არამედ ფუნქციურად მოქმედი უჯრედები. და კიდევ ერთი მომენტი, ინტეგრირება სისტემაში. თუ კი ჩვენ მოახდინეთ სტიმულაციას ვითარგის ტვინის იმ უბნისა, სადაც არ არის გადანერგილი უჯრედები და ჩავიწერთ აქტივობას გადანერგილი უჯრედებიდან, ჩვენ მივიღებთ პასუხს. და თუ მოახდინეთ ამ შემდეგ ბლოკატორის შეყვანაც, ეს პასუხი გაქრება. ანუ მასპინძლის ტვინის უჯრედები უკავშირდება გადანერგილ უჯრედებს. ანუ კავშირი მხარდება და მხარდება ეგრეთ წოდებული network-ი იქმნება ამ უჯრედების, ანუ ინკორპორირება ხდება გადანერგილი უჯრედებისა თაგვის ქერქში ამ შემთხვევაში ტვინში. კიდევ ერთხელ რომ შევაჯამოთ, ჩვენ ვაჩვენებთ, რომ დღეს უკვე შესაძლებელი არის კანიდან მიღებული პლურიპოტენტური უჯრედებიდან მიიღოთ ნერვული უჯრედები. ამ უჯრედებს შეესწევთ უნარი კულტურის პირობებში გავამრავლოთ. უკვე რამდენიმე წელი ამათ ვამრავლებთ ჩვენ და არანაირი პრობლემა არ გვაქვს. გადანერგვის დროს ეს უჯრედები შეწყვეტენ გამრავლებას, ანუ არ ქმნიან სიმსივნეს და ყალიბდებიან ნეირონებად. ამ ნეირონებს შეესწევთ უნარი დაამყარონ კავშირები სხვა ნეირონებთან და მოახდინონ პროექცია ერთი უბნიდან გააგზავნონ არცულებზე და უკავშირდნენ ტვინის მეორე უბანს. ყოველივე ეს გვაძლევს საფუძველს ვივარაუდოთ, რომ კლინიკურ სიტუაციაშიც ინსულტის პირობებში ალბათ მომავალში შესაძლებელი იქნება მსგავსი მიდგომით, ავტოლოგიური იქნება ეს თუ არაავტოლოგიური, კანიდან მიღებული ან სხვა სომატური ქსოვილიდან მიღებული უჯრედებით მივიღოთ ბეროვანი უჯრედები და ისინი მოვიყენოთ უჯრედული თერაპიისთვის. ბოლო დასკვნა, რაც მინდა გითხრათ, ბიოლოგიური პრობლემები რთულია და არ უნდა მოხდეს მათი უბრალოდ. როდესაც მე გიყვებით და გიაგობთ, ეს ძალიან მარტივად და იოლად გამოიყურება, მაგრამ მე თქვენ ამის ყოველი ლაფის ნირმად გარს 10 წლეულების შრომის და 1000 წლეულობით ადამიანი და მილიონობით დანახარჯი მატერიალური, რაც ნელ-ნელა ნაბიჯ-ნაბიჯ გვეხმარება წავიდეთ წინ და შევკნათ დამეღირებული ცოდნა, რომელიც დაგვეხმარება გავაუმჯობესოთ ადამიანების და პაციენტების მდგომარეობა. აქვე მინდა თქვენს წინაშე დიდი მადლობა გადაუხადო ჩემს ორ მასწავლებელს, ბატონ ვაჟარ ბოკურჯავას, რომელიც იყო ჩემი ხელმძღვანელი აქ თბილისში, ჩემი პირველი სადოქტორო ნაშრომის შესრულების დროს, და პროფესორ ულე ლინდვალს, რომელიც იყო ჩემი მეორე სადოქტორო ნაშრომის უკვე შვედეთში ხელმძღვანელი და ეს არის ზუსტად ის პიროვნება, რომელმაც უშუალოდ ხელმძღვანელობდა, რაც მე გაჩვენეთ მოგიყევით პარკინსონის დაავადების და უჯრედული თერაპიის პროგრამას და მისი დამსახურებაა, რომ დღეს კლინიკასთან ესე ახლოს არის ეს ღეროვანი უჯრედების თეორია მისული და იმედია ახლო მომავალში ეს უკვე რეალობა გახდება. ასევე დიდი მადლობა ყველა იმ ჩემ სტუდენტს, რომელთა უშუალო მონაწილეობით და რომელთა გულისხმებითაც შეგროვდა ყველა ის ექსპერიმენტული მონაცემები, რაც საფუძვლად უდევს ჩვენს კვლევას, მათ გარეშე ეს ყოველივე შეუძლებელი იყო. მადლობა ყველაფერს. თუ შეკითხვები არის, სიამოვნებით რაღაც ისეთ პარტნიორში. გერეთ მეორეაციები თუ და საერთოდ მოდულები და დასახელებები. ნეულ ბიზნესის შემთხვევაში არის მე არ არის. და ნეულ სისტემის შემთხვევაში პერსპექტივა შეიძლება იყოს დაიბო პროგრესი და ის თავად ახლოს ჩამდება. პარკინსონის გენეტიკურ დაავადებებს დროს. რა არის რაღაცა პროცესი, რომელმაც ეს გამოიწვია. როდესაც შეიძლება ახალ
უჯრედს. რა გარანტია გაქვს იგივე პროცესი მერე იმას თავიდან არ გააზიანებს? ან კიდე გენეტიკურები არ გამრავლდებიან ის ეფექტური უჯრედები? ალე კარგი შეკითხვა. სამწუხაროდ არ ქონდა დრო რომ ამაზე გამოვიყენებინა ყურადღება. რა თქმა უნდა, გენეტიკური დაავადება თავისას გააგრძელებს. და რა თქმა უნდა, თქვათ ჰანტინგტონიანი დაავადებული პაციენტის კანიდან მიღებული უჯრედებს იგივე მუტაციები ექნება, რაც ჰანტინგტონის დაავადების დროს არის და თუ მათი კორექცია არ გოხდა, აზრი არ აქვს ასეთ უჯრედების გამოყენებას. ხო? ინსულტი, რომელიც არ არის დაკავშირებული თქვათ გენეტიკურ პრობლემებთან, თუ არის გენეტიკური პრობლემები, ის სიცხეძარღოვანია და არა ნერვული სისტემის, ხო? ეს ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი და მისაღები მოდელი არის ამ ტიპის მიგდებული. აი რაც შეეხება პარკინსონის დაავადებას, პროგრესირებადია. სხვა შორის სტატია იყო Nature-ში ამას ინახავს, უბრალოდ აი ამ ავტორების მიერ ხანგრძლივი აი 16-20-იანი აი პაციენტები ნახეს, რომ გადანერგილ უჯრედებში ხდება აი ეს აგრეგაცია პროტეინების ცილების, რაც დამახასიათებელია ლუის სხეულების წარმოქმნა, რაც დამახასიათებელია პარკინსონის დაავადებას. ანუ რეალურად ამ უჯრედებმაც განიცადეს, მაგრამ იმდენად მცირე იყო ეს რაოდენობა, იყო 1000-თან პროპორცია დაახლოებით 1000 უჯრედი და ერთში აღმოაჩინეს თქვათ ეს, მაგრამ პრინციპულად ეს უჯრედებიც რა თქმა უნდა განიცდის გავლენას დაავადებული ორგანიზმში. ჩვენ არ ვიცით რეალურად პარკინსონს რა იწვევს, ხო? ალფა სინუკლეინის ნაკლებობა, თქვათ გენეტიკური მუტაციები, არ ვიცით რეალური დაძუსტებული მიზეზი არის. მაგრამ იმდენად მცირე იყო ეს ისა, რომ პრაქტიკულად უგულოდობა შეიძლება ამის. და მეორე, ეს ასევე გასათვალისწინებელი, რომ ძალიან ნელა ხდებოდა ამ უჯრედების, ესე ვთქვა, გადაგვარება. და ნუ პარკინსონის დაავადება ასაკობრივია, ხო, ვთქვა, 60-70 წლის პაციენტს. ყველა გადანერგილი პაციენტი დაიღუპა რაღაცა სხვა მიზეზით, ან სიმსივნით, ან სიცოცხლოვანი დაავადებით, ან ინსულტით, ან პარკინსონით ეს გამოწვეული სხვა პრობლემები თარმოქმნა და მათი დაავადება, მაგრამ ეს აბსოლუტურად სწორი ეს არის უნალო სიმპტომატიკური იყო სიმპტომატიკურია, კი მიზეს არ იმაშები, ჩვენ უბრალოდ ვებჯით სიმპტომატიკას, რომ მიზეზი ალბათ შესაძლებელია უკვე გაცილებით უფრო. პრობლემა რა შეიძლება იყოს? პარკინსონი უკვე იმდენად დაღუპულია ეს უჯრედები, ისინი თუ არ ჩაანაცვლეს, მიზეზი რომ მოსწო, ეს უკვე დაავადებასთან არის საქმე, ხო? ამიტომ განახლება ჭირდება ამ უჯრედებს პარკინსონის დაავადებამდე. ხო, აი დიაგნოსტიკური დიაგნოსტიკა და დაცვა, თქვათ, ამ უჯრედებს, ეს ერთ-ერთი მოდელი არის, რასაც მუშაობს დარგი, რომ დიაგნოსტირება მოხდეს ადრე, მანამ სანამ უკვე სიმპტომატიკა გამოვლინდება და რაც დარჩა ის უჯრედები, მათი დაცვა და განახლება მოახდინოს და არა თქვათ ახლის ჩანაცვლება უკვე რო ვიან სტადიაზე. აი უკან რა ვჩიკი. რა? ხო, თქვენ. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო მოხსენება იყო და თქვენ ბრძანეთ, რომ ადამიანის კანიდან მიღებული პლურიპოტენტური უჯრედები გადანერგეთ თავის ტვირში, ხომ? თუ ვითარდება ამ დროს იმუნური პასუხი და თქვენ ამასთან დაკავშირებით რასაკეთებს? ამასთან დაკავშირებით მიხედავთ ორ ვარიანტს, ციკლოსპორინს, რომელსაც ვახდენთ იმუნოსუპრესიას, რომელიც რუტინულად გამოიყენება ნებისმიერი გადანერგვის დროს, მაგრამ აბსოლუტურად ლეგიტიმური შეკითხვაა, იმიტომ რომ იმუნოსუპრესია ძალიან დიდხანს ვერ გამოიყენება. ამიტომ მეორე ნაწილი ხანგრძლივი ექსპერიმენტები ჩვენ ჩავატარეთ ეგრეთ წოდებულ ნიუდ რატს, რომელთაც თიმუსი აქვს გადაგვარებული, ანუ ტე უჯრედების გამოყოფა არ ხდება და ისინი არ განდევნიან, ვერ ახდენენ განდევნას. ფაქტობრივად ეს საინტერესო მომენტია, იმიტომ რომ თქვათ T ლიმფოციტების არარსებობა ასევე მიუთითებს იმაზე, რომ თუ გადანერგილ უჯრედებს ჰქონდათ სიმსივნური ფისებები, მაშინ გაცილებით უფრო კარგი პირობები იყო იმისთვის, რომ გამოვლენილიყო რაღაცა T უჯრედები არის, ხო, რომელიც ანტი სიმსივნური უჯრედებსაც გუნავს. მაგრამ ჩვენ სიმსივნე არც ერთ შემთხვევაში არ მიგვიღე, რაც კარგი მაუწყებელია, რომ სიმსივნურ პრობლემებთან ალბათ არ აგვაქვს საქმე. ანუ
იყო ან ტელიფოტე უჯრედების დეფიციტის მქონე ვირთაგვები, ან იმუნოსუპრესია ორ თვემდე შეიძლება ციკლოსპორი სუპრესია და ორი თვეზე ხანძლივი შემდეგ უკვე აი ეს თაგვებიც არის სკიდ ეგრეთ წოდებული სკიდ თაგვები ბე უჯრედებიც არის დაგლებობაც არის და ტე უჯრედებიც მაგრამ ეს ვირთაგვები უფრო პრაქტიკულად გამოსახულია ისიც უნდა გაითვალისწინოთ, რომ ტვინი იმუნურად პრივილეგებულია. ანუ ტვინს იცავს იმუნური უჯრედები, სისხლის იმუნური უჯრედები. ტვინის ბარიერის არსებობის გამო სისხლდარბები გარშემორტყმული არის დიალური უჯრედები და სხვა უჯრედები არ შედის. ეს ბარიერი იცავს. ანუ მარტო მიკროგლია, ანუ ენდოგენური იმუნური უჯრედები არის ტვინში წარმოქმნილი. თუ დაზიანდა ბარიერი, მაშინ ლიმფოციტები და მონოციტები შედის და მაკროფაგებად გარდაიქმნებიან და ასე შემდეგ. მაგრამ რეალურად ტვინი ჩაკეტილი სისტემაა იმუნოლოგიური თვალსაზრისით. აი ამ პაციენტებში, როდესაც მათ ხარდებოდა ავტოლოგიური გადაღება, ხო, სხვა ინდივიდებიდან, იგივე სახეობის სხვა ადამიანებიდან ხდებოდა, მათი იმუნოსუპრესია გრძელდებოდა მხოლოდ ოპერაციამდე რამდენიმე კვირა და 6 თვე მერეწდებოდა. და როგორც ნახეთ, უკვე გარდაცვლილ პაციენტებში ქსოვილი შენარჩუნებულია. ანუ ეთქობა მაინც ტვინი განსაკუთრებულია ამ თვალსაზრისით, რომ უფრო მეტი უნარი აქვს აითვისოს არა იმუნოთავსებადი ქსოვილი, ვიდრე სხვა ორგანოებს პერიფერიაზე, სადაც იმუნური სისტემა ღია, ბარიერი არ არის და ყველა ეს იმუნური უჯრედები ადვილად იუძგება ამ ორგანოებს. ციტოპლაზმა, რაც გარშემო იყო ამ ბირთვის, ის აღმოჩნდა დათრგომები ადამიანური ბირთვის. და ფაქტობრივად ეს გარემო აღმოჩნდა იმისთვის, რომ შეექმნა ეს ორი პოტენციური უჯრედი, ხო? ესე იგი, არსებობს თორე იდენტურობა აი ამ ციტოპლაზმის ზემოქმედებას, ემბრიონებს. და მაგას აი ამ ოთხი ფაქტორის დათრგომ ჩამოთვლა. ესე იგი, ერთიდაიგივეა თუ რაღაც უბრალოდ კავშირი. არა, ეს გასაგებია. ხო, გასაგებია. ამის თქმა ძნელია, იმიტომ რომ შესაძლოა ეს ორი სხვადასხვა ის არის, ან გარემო პირობები, ან შიდა პირობები, ანუ გენეტიკური. ხო, ერთ შემთხვევაში ეს არის 4 ფაქტორი. ფაქტორი 4 არა, უკვე 3-მდე შეიძლება და 2-მდე შეიძლება დასვლა, ესე ვთქვათ. ეს არის უშუალოდ გენეტიკური აპარატის მოდიფიცირება და მეორე შემთხვევაში ეს არის გარემო პირობების მოდიფიცირება. ეს არის გენეტიკური ცვლილებების ორი ძირითადი აკოტროიდ ეს ერთ-ერთი არის სხვადასხვა არის, მაგრამ რა გზით ხდება ეს გარემო პირობების ზემოქმედება, უშუალოდ ამ გენების აქტივაციით თუ რაღაცა სხვა მექანიზმებით, ეს არის. ეხლა უფრო მეცაც გეტყვით, ეხლა უბრალოდ რო არ ხდება. დღეს უკვე ჩვენ შეგვიძლია და ბატონო რაში თქვენი საინტერესო იქნება, როგორც ნეირობიოლოგისთვის, არა პლურიპოტენტულობას დაუბრუნოთ კანი, არამედ კანიდან სამი სხვა ფაქტორის გარდაქმნით პირდაპირ მივიღოთ ნეირონი. პლურიპოტენტულობის გავლის გარეშე. აი ეს ეს რომ ჩემი თვალით არ მინახა ყოველდღიურად არ ჩამეხედა მიკროსკოპში და არ დაკვირებული ეს ფიბრობლასტი, უფორმო უჯრედი, როგორ ხდება ნეირონი თავისი მორჩებით და თავისი ფორმით. მეც ვერ დავიჯერე. ორ კვირაში ვირუსი ჩეკავს. ფანტასტიკაა, მე რომ ვეუბნები ფანტასტიკაა. თქვენ უფრო მიხვდებით ამას, იმიტომ რომ ჩვენ ცხოვრება ნეირონებთან და ჩვენ დრო 10 წლის მიიმეს რო თქო რომ კანი და ნეირონს მიიღებ. ხო თქო, სიცილაზე არც გახედავდი, არანუ ამას ლაპარაკი წარმიწო იყოდი. დღეს ეს რეალობაა და ფანტასტიკაა ნამდვილად. ანუ მე ვიცითქამდა რომ არ არის აუცილებელი პლურიპოტენტულობა დაუბრუნდე, სხვა გენები შეიძლება უშუალოდ სომატური ერთი ტიპის სომატური უჯრედი გარდაქმნა მეორე ტიპის სომატურ უჯრედებს. ყოველ შემთხვევაში გენების ზემოქმედება. აი სარჯელა ხო მარში. არა, უნდა დაიჯეროთ იმდენი პუბლიკაცია უკვე და მეცარჯეროდა ბესო რო გითხრა გულახდილა სანამ ჩემი თვალით არ მაგა. აი მაინც ქონდა შინაგან იმჯეროდა იმ ხალხის რომ ეს მართლა იყო იმდენმა გაიგეო რა.
რომ შეიძლება თვალთ რონა ამკვე მართლაც არ მომხდება. ესე იგი ანუ აქ წინა ფინანსურ და ნაკლებ ტექნოლოგიებზე დაბადებული როგორ დაახლოებით როგორ მივაკუთვნით საქართველოს შანსები. ანუ თქვენ ციტოპლაზმის ამბებს გამომიყენეთ სადღაც უახლოვდებით ბოლო პოტენციური ბიუჯეტების ჩამოყალიბებას. არ ვიცი, მე არ ვიცნობ ისეთ ნაშრომებს კულტურულად რო გითხრათ, ხა მე უშუალოდ ამ საკითხებზე არ მუშაობ, სადაც რაც აჩვენებს, რომ აი ციტოპლაზმატური კომპონენტების გამოყენება საკმარისია ან აუცილებელია ამ ბიზნეს მისაღწევად. ამიტომ მე ამაზე კომენტარს ვერ გავაკეთებ, საფუხარო. და მეორე, როდესაც გადანერგავთ თქვენ, გადანერგვის შემდეგ დამატებით რაიმე ასოციაციებს აკეთებ თუ თვითონ გარემო ქმნის იმპერიოსის თვითონ ჩაი. აი ძალიან კარგი შეკითხვა არის. ჩვენ არანაირ ზემოქმედებას არ ვახდენთ, მაგრამ ესეთი გამოთქმაც არის ტრანსპლანტანტის ვარჯიში, training of the graft. ანუ რეალურად რო გადანერგავ, შემდეგ მას უნდა ავარჯიშო, ესე ვთქვათ, ნეირონები, რომ მან თავიანთი ფუნქცია შეასრულოს. ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ დამატებით, მაგრამ ალბათ თქვათ იგივე პაციენტების შემთხვევაში, თქვათ ინსულტის პაციენტების შემთხვევაში, ხო, მარტო გადანერგვა ალბათ არ იქნება საკმარისი, ასევე საჭირო იქნება, რომ აქტივაცია მოხდეს ფუნქციური ამიჯნებების ზედმეტად, რათა მოხდეს მათი უფრო ინტენსიურად ინკორპორირება. ეხლა მე კიდევ ერთხელ ამბობ სამწუხაროდ და მე შეგვიძლია ერთი კვირა ვილაპარაკო ამ თემაზე, მაგრამ ძალიან ძნელია ესე კომპაქტურად ამაზე ლაპარაკი. ძალიან ბევრი გავლენა ეს ამ უჯრედებიდან ხდება არასპეციფიური. არამედ ანუ ეს უჯრედები გამოყოფენ ბევრ ფაქტორებს, რომელიც ასევე პლასტიურობას ხელს უწყობს და რეგენერაციას ხელს უწყობს. ეფექტი ჩვენ ხედავთ გაცილებით უფრო ადრე, ვიდრე ნეირონები შეიქმნება. ანუ ეფექტი უკვე იწყება, ვთქვათ, რამდენიმე კვირაში და ნეირონი ხალიფდება 4-6 კვირის შემდეგ. ანუ საწყის ეტაპზე აშკარაა, რომ რაღაცა სხვა ფაქტორები, რომელიც გამომუშავდება ამ გადანერგვის უჯრედებში და ხელს უწყობს რეგენერაციის პროცესს, და ეს რეგენერაცია ხდება იქ არსებული გადარჩენილი ნეირონების პლასტიურობის ცვლილების ხარჯზე, ხო? ახალი ანგიოგენეზის, ახალი სისხლდარღვევების წარმოქმნის, ახალი სინაფსური კავშირების წარმოქმნის და ასე შემდეგ. ამას ყველაფერს ხელს უწყობს. ანუ ნეირონ უჯრედებს არა მარტო უშუალო ჩანაცვლების უნარი აქვს, ისინი მოდულაციას ახდენენ პლასტიურობის, კიდევ უფრო მეტსაც გეტყვით, ეს უჯრედები იმუნურ რეაქციაზე ახდენენ გავლენას. ანუ ამ უჯრედებს უნარი შეეცემთ მოდულაცია მოახდინონ იმუნური პასუხის, რომელიც ანტიბიტი პროცესი ხდება, როდესაც თქვენ იზიანდება, იმუნოინფლამაცია ხდება. ეს უჯრედები გავლენას ახდენენ იმუნოინფლამაციაზე. ეხლა ერთი ძალიან დიდი ევროკავშირის პროექტია, რომელსაც მე ხელმძღვანელობ, უბრალოდ მთელი ამოცანა ამ 12 მილიონიანი პროექტია, იმის ამოცანად მდგომარეობს იმაში, რომ შევიცავთ, როგორ შეიძლება იმუნური სისტემის გავლენით ჩვენ მოვახდინოთ იმუნურ სისტემაზე გავლენით, მოვახდინოთ ამგენი პროცესების გაუმჯობესება ინსულტის შემთხვევაში. ანუ იმუნური სისტემა და ინფლამაცია ძალიან მნიშვნელოვანი არის, როგორც ღეროვანი უჯრედებისთვის, ასევე ზოგადად რეგენერაციის პროცესისთვის. და ეს უფრო დაგვირთება და მე მგონია, რომ აი მომავალი 10 წელი ეს იქნება იმუნოლოგიის და იმუნოინფლამაციის დეკადა. და ჩვენ ნახავთ ძალიან ბევრ საინტერესო აღმოჩენებს ამ მიმართულებით. ვაჟო კიდევ ერთხელ დღეს ვისაუბრეთ ზედა ადამიანური უჯრედების განვითარების შესახებ ყოველი გარემოში. რამდენად რეალური ეთიკურად და ეთიკურია, თქვათ, ბიუ ამოცანის წარმოდგენა. გასაგებია, რომ სამეცნიერო-ფანტასტიკის სფეროა, მაგრამ თქვათ, ის მაგალითზე უსაუბრო შეიძლება, მაგალითად, რატომ არ შეიძლება გამოგავთ იმავე ვირთხის კანის გენეტიკური თვისება, რადიაციის დასუფების ავტონომიისადმი, თქვათ, კოსმოლოგიასა თუ სხვა სამეცნიერო პროგრამებში. ძალიან კარგი და საინტერესო შეკითხვა და ძალიან აქტუალური შეკითხვაა. ძირითადი პრობლემა მდგომარეობს იმაში, რომ თანამედროვე მარეგულირებელი სამედიცინო საბჭოები არ გვაძლევენ უფლებას არა თუ ცხოველური უჯრედები გამოვიყენოთ კლინიკაში და ადამიანებში, არამედ ადამიანის უჯრედები, რომელთაც შეხება ჰქონდა რაიმე პროდუქტთან, ცხოველური წარმოშობის პროდუქტთან, მასთანაც შეხება რო გქონდეს, სხვა კულტურაში ექსპრესიას რო ახდენ, რაიმე თქვა
FGF, ხო? Fragment Growth Factor, რომელიც ვითაგვის უჯრედებიდან არის მიღებული, იმის გამოყენების უფლებაც არ აქვს. ანუ ადამიანური უნდა იყოს ყველაფერი. ამიტომ პრაქტიკულად ეს დაკავშირებულია იმასთან, რომ შესაძლებელია არის ბევრი ცხოველური ვირუსები, რომელიც არადეტექტირებულია და შეიძლება დაბინძურება მოხდეს გარემოში, შეიძლება რაღაც გენეტიკური ცვლილება მოხდეს და არავინ არ გარისკავს. თეორიულად აბსოლუტურად დასაშვებია და უფრო მეტსაც გეტყვით. ერთ-ერთ ინტერვიუს უსმენდი, მე როდესაც ლაპარაკი იყო აი ეთიკურ საკითხზე, რომ თქვა იქ გულით დაავადებით პაციენტზე იყო ლაპარაკი, რომ გამდენად ეთიკური არის იქ ლაპარაკი იყო, რომ ერთი პერიოდი აკეთებდნენ ღორის უჯრედებს, რომელსაც იმუნურად მიღბავდნენ და ლაპარაკი იყო მათ გამოყენებაზე გადანერგვისთვის. და ეს პაციენტი ამბობდა, როდესაც საკითხი დგას არა რამდენი ხანი იცოცხლებ, არამედ ხვალ გაიღვიძებ თუ არა, მეწუნეთ, რომ აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს ჩემთვის. ბაყაყის კუნთის უჯრედი იქნება ღორის თუ მაიმუნის. ანუ აქ ორი მხარე აქვს, ეხლა მარეგულირებელი კომიტეტები ამას იმაშობენ, მაგრამ მეორე მხრივ პაციენტს რო კითხო მისი თვალსაჩინო რა მნიშვნელობა აქვს ეხლა რეალურად ჩემთვის აქ უნდაში კუნთში მექნება, გულის კუნთში იქნება ნაწილი ბაყაყის თუ ვირთაგვის თუ მაიმუნის კუნთის ნაწილი, ხო?